Კაი გამარჯობა ყველას 11 ოქტომბრის საქმიანი დილის მაყურებლებს ვიწყებთ და თან ძალიან საინტერესო და საქმიან დღეს ვგეგმავთ. ინვესტორთა საბჭოს ფორმატში საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებული შეხვედრა იგეგმება, რის შემდეგაც როგორც მარიამ მეღვინეთუხუცესი ამბობს, შესაძლოა ინვესტორთა საბჭომ გარკვეული რეკომენდაციებიც გასცეს. Ამას მარიამ მეღვინეთუხუცესის ადასტურებს, თუმცა შეხვედრის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ერთი შეხვედრა კი უკვე შედგა საბანკო ასოციაციის ინიციატივით, რომელსაც საფინანსო სექტორის და სხვადასხვა ბიზნეს გაერთიანებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კონკრეტული ცვლილებების შესახებ მედიასთან ბევრი არც არაფერი თქმულა. BMG-სთან კომენტარებს პასუხად ისევ მურთას კიკორია, ისევ ეროვნული ბანკიდან, ისევ BMG-ს პირდაპირ ეთერით, ისევ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის რანგში აკეთებს და ამბობს, რომ კომუნიკაციის ნაკლებობის პრობლემა არ ყოფილა და სექტორს საკმარისზე მეტი დრო ჰქონდა მოსამზადებლად. ეროვნული ბანკის თვითდაჯერებულობის და თავდაჯერებულობის მიუხედავად ბიზნესი ფიქრობს, რომ რეგულატორის მიერ მომზადებული საბანკო ცვლილებები და რეგულაციები დაბალ და საშუალო სეგმენტზე გათვლილ სამშენებლო ბიზნესს უკიდურესად დააზარალებს. მიუხედავად იმისა, რომ აგვისტოში შვებულების გამო ვერ მოახერხა, გერმანიაში მაინის ფრანკფურტში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი ქობულიამ გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების სამინისტროს საპარლამენტო მდივან ნორბერტ ბარტლისთან ორმხრივი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები განიხილა. აწი რაღაც რჩივი. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის ინფორმაციით 2019 წლის პირველი იანვრიდან ასაკობრივი მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა 18 წლამდე შშმ პირთა პენსია გაიზრდება. კაკაურიძემ ასევე ოფიციალურად დაადასტურა, რომ აქციზის შემცირების ან მისი სტრუქტურის გადახედვას ფინანსთა სამინისტრო არ აპირებს. ასე რომ აწი გინდა შეიტანეთ და გინდა გამოიტანეთო, მაგრამ ეს ინიციატივა ბიზნეს ინდუსტრიამ სწრაფადვე გაითხოვა, როგორც კი 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს გადახედა. ქუთაისში თეთრი ხიდის მშენებელი კომპანია შესაძლოა თითქმის 21,000 ლარამდე დაჯარიმდეს სამუშაოების არადროულად შესრულების გამო. ჯარიმა რა არის? სულ ამპრეტუზო მედუზო უნდა აძახებინო რეალურ დამნაშავეს კარგად შეციებულ რაიონში. კაი გამარჯობა ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, Forbes-ის თავარი რედაქტორი. მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩემს კოლეგებთან ერთად BMG და საქმიანი დილა არაჩვეულებრივ ტევ პირველზე. მე მგონი კაციშვილი და არც ქალიშვილი არ დარჩა ამ თბილისში. ყველანი ფრანკფურტში არიან ამ არაჩვეულებრივ დღეობაზე, ხო და თქვენ გენაცვალეთ მე. მაგას რა სჯობს? მეტი ქართველი საზღვარგარეთ და მეტი დიდება საქართველოს წარმატებით მიდის ყველაფერი და მიხარია ძალიან. ფრანკფურტის არა, მაგრამ აი ბერლინის მთავრობამ ქალაქის ზოგიერთ ქუჩაზე დიზელის ძრავიანი ძველი ავტომობილების მოძრაობა სრულად აკრძალა. გადაწყვეტილება გარემოს დაცვის ეგიდით სასამართლომ მიიღო. ავტომობილებს შეეხება ეს ამბავი, რომელთა ძრავები ეკოლოგიურ სტანდარტ ევრო 5 ან უფრო ადრინდელ სტანდარტებს აკმაყოფილებს, ბოლო სტანდარტი ევრო 6-ია. ბერლინის მთავრობის წინააღმდეგ სასამართლოს გარემოს დამცველმა ჯგუფმა დახმა მიმართა, მათ სურთ, რომ ევრო 4 სტანდარტების ძრავიანი ავტომობილების აკრძალვა 2018 წელსვე მოხდეს, ევრო 5-ის კი 2019-ში. აი ესეთი გადაწყვეტილებაა ბერლინში. რა ხდება რეალურად ჩვენთან არის ესეთი ამბავი, რომ ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგის შედეგების მიხედვით საქართველოში ყველაზე დაბინძურებული ჰაერი თბილისში, ქუთაისში, ბათუმში და ზესტაფონშია. Interpress News სხვათაშორის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელმა ნოე მეგრელიშვილმა განუცხადა, რომ საქართველოს აღნიშნული დიდი ქალაქების ჰაერის მთავარი დამაბინძურებელს აზოტის ორჟანგი, მყარი ნაწილაკები, ხოლო ზესტაფონში კი მანგანუმის ორჟანგი წარმოადგენს.
აზოტის ორჟანგი საწვავის არასრული წვის შედეგად წარმოიქმნება და ატმოსფეროში მათი გაფრქვევა ძირითადად ავტომობილების გამონაბოლქვით ხდება. მყარი ნაწილაკების, ანუ PM-აზეა საუბარი, გაფრქვევის წყარო კი სამშენებლო სექტორია, ასევე მიწის ღია გრუნტი, სადაც ბალახი არ არის და იოლად იმტვერება. ხოლო რაც შეეხება ევროდირექტივებით განსაზღვრული ატმოსფერული ჰაერის სხვა დამაბინძურებლებს არის ნახშირორჟანგი, დიოქსიდი გოგირდის, კი ბატონო, მიწისფერი ოზონი, ტყვია, იგივე ბენზოლი. ესენი საქართველოში, როგორც შესაბამისი სამმართველო უწყის ნორმის ფარგლებშია. მოკლედ, სამინისტროს ინფორმაციით ავტომობილების უდიდეს ნაწილს ტექ დათვალიერება ჯერ არ გაუვლია. 1 ოქტომბრიდან იგი სავალდებულოა მხოლოდ დიდძრავიანი სატრანსპორტო საშუალებებისათვის, ასე რომ ამ თვალსაზრისით ჰაერის გაუმჯობესებაზე საუბარი ჯერ ნაადრევია ცალსახად. ზესტაფონში კი მანგანუმის ორჟანგის მაღალი დონე ფიქსირდება და ამას სამინისტრო ფეროს მიაწერს, ფეროშენადნობ ქარხანას. სამინისტრო ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ სწორედ ქარხნის გადაიარაღების გამო ბოლო წლებში მანგანუმის ორჟანგის დასაშვებ ნორმაზე მაღალი დონე მცირედით შემცირდა, იქ პრობლემა მაინც საკმაოდ სერიოზული რჩება. დილიდან უნდა ჩავართო შენს პროლოგში. გადასარევი ამბავია, დილა მშვიდობის არა. შენი ნებართვით მისამბები ჩვენს მაყურებლებსაც უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ატმოსფერული ჰაერის ხარისხის შესახებ უწყოთ მონიტორინგს რამდენიმე ქალაქში აწარმოებენ, ეს არის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და ჭიათურა. წლის ბოლომდე ავტომატური მონიტორინგის სადგურები, როგორც ამბობენ, რუსთავშიც უნდა დაიდგას. ამასთან ქვეყნის 25 ქალაქში ჯამში 80 წერტილზე კვარტლური ინდიკატორული გაზომვები მოხდება და სინჯების შესამოწმებლად ბრიტანეთის ლაბორატორიაში გაიგზავნება. ამაზე შესაბამისი უწყობები ჩვენს ეთერებში საუბრობდნენ და როგორც კი პირველადი მონაცემები იქნება დარწმუნებული ვარ, რომ გავაკეთებთ. ეს ბრიტანული ლაბორატორიები და ექსპერტები რო არსებობდნენ, ჩემო ანა, რა გვეშველებოდა ჩვენ. ისე სხვათა შორის ღირს აღნიშნათ, რომ ჩვენი ექსპერტებიც, რევან ნასიძეც და ბეკა შარაშიძეც სწორედ ამ ბრიტანული ლაბორატორიების ნაშიერები არიან. და სწორედ ამიტომ არის, რომ BMG ესე მყარად დგას ფეხზე ექსპერტების კუთხით. კარგი, დაუბრუნდეთ, მოდი საქმეს, მოდი მაშინ ახლა ავტომობილების ბაზარსაც გადავხედოთ. სწორედ ავტომობილები და მათი გამონაბოლქვი არის დაბინძურებული ჰაერის მთავარი წყაროც. Forbes-ის მასალას მივაგენი, რომელიც ნინო კვიმტრაძემ გაამზადა და ეს ეგრე სტატისტიკა არის 2017 წლის. მოკლედ, 2017 წელს საქართველოს ავტოპარკი გაიზარდა 5.3%. ავტოპარკის თითქმის 82% მსუბუქი და მსუბუქი მაღალი გამავლობის ავტომანქანებია, სამგზავრო ავტომანქანების წილი საქართველოს ავტოპარკში 4.3%-ია, ხოლო სატვირთოების 8%. ავტოპარკის მნიშვნელოვანი ნაწილი 91% არის 2008 წლამდე წარმოებული ავტომანქანები. შშს-ის მონაცემებით 3 წლამდე ასაკის ავტოსატრანსპორტო საშუალებების ავტოპარკი კატასტროფული ვითარება ნახეთ, სულ 1.2%-ია ჯამში. საქართველოში ავტომობილების ყველაზე გავრცელებული ფერი თუ გაინტერესებთ ვერცხლისფერია და მეორე ადგილზე არის თეთრი. თქვენ ნახეთ მალე თეთრი როგორ მოიმატებს. საქართველოში ყველაზე მეტად გიორგი, როგორც აღმოჩნდა, Mercedes-Benz-ია გავრცელებული, Opel-ის მარკის ავტომანქანები კი შედარებით ნაკლები არის. 2017 წელს მნიშვნელოვნად 31%-ით გაიზარდა, სხვათა შორის Toyota-ს მომხმარებელთა რაოდენობაც. მოდელებიდან კვლავ Opel Astra და E-კლასის Mercedes-ები ლიდერობენ, რომლებსაც C-კლასის Mercedes-ები მოყვება და Opel Vectra-ც. მსუბუქი ავტომანქანების უმრავლესობა 43.6% სწორედ სედანის ტიპის არის, თუმცა 2017 მსუბუქებს შორის უფრო მოთხოვნადი ეგრეთ წოდებული ჰეტჩბეკის ძრავის ტიპის ავტომანქანები აღმოჩნდა. როგორც სამგზავრო, ასევე სატვირთო ავტომანქანებში ლიდერობს Ford-ი, რომელიც სამგზავროების 46%-ში ადგენს, ხოლო სატვირთოების 27.6%-ს. მე მგონი საინტერესო სტატისტიკაა ეს, და 2018-ში დაახლოებით იცვლება რა იყო, ამას ალბათ რამდენიმე თვეში გავიგებ. კი, და ერთს გეტყვი კიდევ, რომ 3 წლამდე ასაკის ავტომობილებიდან 2017 წელს ყველაზე მოთხოვნადი მაინც Toyota იყო, რომელსაც მოძდევს Mercedes-Benz-ი, შემდეგ უკვე Ford-ი, Hyundai, Skoda, ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის ძირითადი ბრენდები და აქვე ისე გარდა იმისა, ანა, რომ შსს-ომ 15 მილიონი ლარი გამოყო ავტოპარკის განახლება მოვლისთვის, დღეიდან უსაფრთხოების დაცვის მიზნით თბილისში სამ ლოკაციაზე საავტომობილო სიჩქარის კონტროლის 6 სექცია არის ამოქმედებული და აი ამ ჩამონათვალში გარკვევისთვის ჩვენს მიერ მომზადებული გრაფიკული რუკა მინდა ვნახოთ.
შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სექციები დაემატა. კახეთის გზატკეცილზე East Point-დან გრიგოლაშვილის ქუჩამდე ნებადართული სიჩქარეა 80 კმ/სთ. გრიგოლაშვილის ქუჩიდან East Point-მდე ნებადართული სიჩქარე ასევე 80 კმ/სთ. ევროპის ქუჩიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტამდე ნებადართული სიჩქარეა 60 კმ/სთ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ევროპის ქუჩის დასრულებამდე ნებადართული სიჩქარე აქაც 60 კმ/სთ. ხუდედოვის ქუჩის ნომერ 99-დან ხუდედოვის ქუჩის ბოლომდე ნებადართული სიჩქარეა 40 კმ/სთ. ხუდედოვის ქუჩის დასაწყისიდან ანუ მოედნიდან ხუდედოვის ქუჩის ნომერ 99-მდე ნებადართული სიჩქარე 40 კმ/სთ. სიჩქარის სექციური კონტროლის სისტემით მთელი საქართველოს მასშტაბით უკვე 271 კილომეტრის ავტომობილო გზა კონტროლდება. დედაქალაქის მასშტაბით ჯამურად სიჩქარის მზომი 18 სექცია ფუნქციონირებს, ასე რომ სიფრთხილე აქამდეც არ უნდა მოკლებოდეს ჩვენ ძღოლებზე. ახლა კიდევ გაუფრთხილდებიან იმედია საკუთარ თავსაც და საკუთარ ჯიბესაც, სხვებზე რომ აღარაფერი ვთქვათ, მოკლედ ნელა უნდა ვიმოძრავოთ, მით უმეტეს საცობებიც ამის კარგი პირობაა. მოკლედ მანქანის გასაღებს თუ არ გამოიყენებთ მაშინ, როდესაც განსაკუთრებით ნასვამები ბრძანდებით ავტომობილის მართვას სხვას ანდობთ, ეს ყველაზე კარგი გამოსავალი იქნება და რა თქმა უნდა წესები აუცილებლად უნდა დაიმახსოვროთ. გასაღებს თუ გადაყლაპავთ საერთოდ ბახუსის მიღებისას ყველის მაგივრად უფრო კარგი იქნება, საკუთარ თავსაც უფრო მეტად გაუფრთხილდებით და ასწავლია სხვასაც. ყველას ჯანმრთელ, ბედნიერ და უშფოთველ დღეს გისურვებთ. ამასობაში კი ჰაერის მძიმე მდგომარეობის მიუხედავად თბილისი ევროპის ყველაზე მიმზიდველი ქალაქი აღმოჩნდა მსოფლიოში, მათ შორის ცნობილი სამოგზაურო ჟურნალისტვის საუბარია კონდნას ტრეველერი, რომელმაც დედაქალაქის შესახებ არაჩვეულებრივი სტატია გამოაქვეყნა. თბილისივით მიმზიდველი დღეს ევროპის არც ერთი ქალაქი არ არის. აი როგორია? აზიის საზღვარზე მდებარე ეს ქალაქი გამორჩეულია წარსულით, მრავალფეროვნებით და უსაზღვრო ენერგიით. ამას წერს სტარა ელიზაბელ ბარტონი და აღწერს თბილისის ღირსშესანიშნაობებს, სასტუმროებს, სავაჭრო გასართობ ცენტრებს, კვების ობიექტებს, რა თქმა უნდა ქართულ კერძებს, რა თქმა უნდა. ჟურნალისტი აღწერს აბანოთუბანს, გოგირდის ხელწყელებს, თბილისის დაარსების ლეგენდას. მოკლედ ჟურნალისტი ისევ რა თქმა უნდა ბარტონზე საუბრობს საქართველოში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მოწვევით მოგზაურობდა და მკითხველს საქართველოს შესახებ ეს თავისი წარუშლელი შტაბ-ბიჭდილებები გაუზიარა. რაც მნიშვნელოვანია და აღსანიშნავია, ავტორი დაინტერესებული მოგზაურობისთვის საგანგებოდ მიუთითებს ტრეველერის საშუალებით, რომ მთელ მსოფლიოში მილიონობით კითხველი ყავს, იცოდეთ ამ ჟურნალს და გამოცემას მარტო Facebook-ზე 2 მილიონამდე, ხოლო Twitter-ზე 3 მილიონზე მეტი მიმდევარი ყავს. ასე ახალი ტექნოლოგიები მთელ მსოფლიოს აერთიანებს და ვის თუ არა სიახლეები აბნაწილში მუდმივად კომპანია Bitfury-საც აქვს. Bitfury ჯგუფმა Bitcoin mining-ის ახალი სერვისი Bitfury Tardis წარადგინა. Tardis-ი კომპანია B8 mining-ის სერვისის გაუმჯობესებული ვერსიაა, რომლის სიმძლავრე 80 ტერაჰეშია წამში. გიჟეთია. Bitfury Tardis აღჭურვილია Clark ASI-ის ჩიპით და მოხმარებელს მისი განახლებაც შეუძლიათ. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ჩიპი Clark ეს არის Bitcoin-ის გამუშავებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი და ეფექტური. Bitfury Tardis კი როგორც Bitfury-ში აცხადებენ, პორტფელის კიდევ ერთი განახლებაა, რომელიც პასუხობს კომპანიის სურვილს, რომ მოხმარებელს მაინინგის მეტად ეფექტური გამოყენება შესთავაზოს. აი ამ განცხადებას აკეთებს კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ვალერი ვავილოვი. განახლებით მოხმარებელს კი შეუძლია მაქსიმალური ენერგოეფექტურობა მიაღწიოს. Bitfury Tardis აღჭურვილია მცირე ზომის LED ეკრანით და მისი დაკავშირება Orange Pi-სთან აი ძალიან მარტივად არის შესაძლებელი. Bitfury ჯგუფი არის blockchain ტექნოლოგია. blockchain ტექნოლოგია რეკლამა გინდა რა ხმა დაარტყა გიორგი. ხოდა სხვათაშორის შეგხვდებოდა თითქმის ყველა ინტერნეტ ქსელში, რაც კი არსებობს, თორე საკმაოდ აქტიურად და ძალიან ხშირად ხვდები მე პირადად ამ სიახლეებზე, ბოლო დროს ძალიან გააქტიურდნენ თავად Bitfury ჯგუფის წარმომადგენლები, რომელიც არის blockchain ტექნოლოგიების მსოფლიო წამყვანი სრული მომსახურების კომპანია და ინფრასტრუქტურის ერთ-ერთი უმსხვილესი კერძო პროვაიდერი blockchain-ის ეკოსისტემაში. Bitfury ჯგუფი შეიმუშავებს და აწვდის მომხმარებელს როგორც აღჭურვილობას, ასევე პროგრამულ უზრუნველყოფას, რომელიც ბიზნესებისთვის, მთავრობებისთვის, ორგანიზაციებისთვის თუ ცალკეული პირებისთვის არის აუცილებელი და ეს იმისთვის, რომ მათ კიდევ უფრო უსაფრთხოდ შეძლონ აქტივების გადაადგილება blockchain ქსელში.
მაშასე დავიქოქეთ ნოემბრიდან ასამოქმედებელი ეროვნული ბანკის რეგულაციებთან დაკავშირებული შეხვედრის დეტალები, სექტორის პოზიციასების პასუხი პრეზენტაციებზე, რამდენად საქმის კურსში იყო საფინანსო სექტორი მოსალოდნელ ცვლილებებზე. თბილისის მერია ქალაქის ადმინისტრაციულ საზღვრებში მოქმედი ეკონომიკური სუბიექტების მონაცემთა ბაზას ქმნის. და როგორც გითხარით, თეთრი ხიდისარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულების დრო კვლავ უცნობია, მაგრამ ამასობაში რა ხდება? ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ტერიტორიაზე არა აუდიტორიები, არამედ ქარხნები აშენდება. ქუთაისლები ფორმაში არიან, ვენაცვალე მაგათი. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც საკმაოდ ჩემთვის დადასტურებულია ეს, იმიტომ რომ წყარო საკმაოდ საიმედოა, თანამდებობა დატოვა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსმა ლევან გამყრელიძემ. ლევან გამყრელიძე ამ პოზიციას 2017 წლიდან იკავებდა. იგი ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიანი თანამშრომელი არის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის და აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება საბოლოო ჯამში სწორედ გუშინ მოხდა. ასევე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ფინანსური პოლიციის უფროსის პოსტს და პოზიციას მისი ერთ-ერთი მოადგილე დაიკავებს. ვინ იქნება ლევან გამყრელიძის შემცვლელი, ჩვენ ამას ალბათ მიმდინარე კვირაში გავარკვევთ. მისი წამდგენი ფორმალურად აუცილებლად ფინანსთა მინისტრი უნდა იყოს, თუმცა საბოლოოდ ცხადია ამ პოზიციას დაამტკიცებს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. შეგახსენებთ, რომ ლევან გამყრელიძე ამ თანამდებობაზე გიორგი კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი და ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა წარადგინა. საბანკო ასოციაციის ორგანიზებით კერძო სექტორთან შეხვედრა შედგა. მთავარი თემა ეროვნული ბანკის რეგულაციები იყო, რომელიც 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედდეს და ფიზიკური პირებისთვის ცეცხლის მიღების მთელ რიგ შეზღუდვებს აწესებს. ფაქტობრივად საქმიანი დილის გუშინდელი ეთერის შემდეგ საუბარი უფრო ვრცელი შემადგენლობით გაგრძელდა და დღესაც ვისაუბრებთ ამ ახალ შესაძლო რეგულაციებზე სტუმრებთან ერთად, თუმცა იქამდე ანა რა ითქვა ამ შეხვედრის შემდეგ მაინც თუ შეხვედრამდე? შეხვედრა დახურული იყო, თუმცა შეხვედრის შემდეგ, რა თქმა უნდა, BMG-ის კამერებთან ჩვენი რესპონდენტები საკმაოდ აქტიურად საუბრობდნენ იმ მოსალოდნელ ცვლილებებზე, რომელიც ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით შეიძლება იყოს. გადაწყვეტილება ჯერ არანაირი საბოლოო არ არის. ფაქტია, დაახლოებით საათნახევრიანი შეხვედრის დასრულების შემდეგ კერძო სექტორის პოზიციები უცვლელი დარჩა. ეროვნული ბანკის არგუმენტები კი, როგორც ჩანს, მათთვის არადამაჯერებელია. რა ითქვა ამ შეხვედრიდან გამოსული მონაწილეებისგან და რა განმარტება გაკეთდა ეროვნულ ბანკში, ამას სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნეს სიახლეებში გაგაცნობთ. სასტუმრო რედისონში გამართული შეხვედრის შემდეგ ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ შეხვედრის მიზანი იყო ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალ რეგულაციებზე, რომლებიც ბანკებისათვის 1 ნოემბრიდან ამოქმედება, საქმის კურსში ჩააყენონ ბიზნეს სექტორი, რადგან ბანკების გათვლით რეგულაცია შეანელებს ეკონომიკის ზრდას. გართულდება ფიზიკური პირების დაკრედიტება და კლიენტების 40-50%, ვინც დღეს ცეცხლს იღებდა, მომავალში ამას ვეღარ მოახერხებს. ამ ფორმატით არ უნდა მოხდეს ამ რეგულაციის შემოღება და იმ მიზნების მისაღწევად მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი ჩართულობა იყოს და ჩვენი რეკომენდაციები იყოს გათვალისწინებული. პორტფელის შემცირებას გამოიწვევს ჩვენ გვაქვს ესეთი მოლოდინი, რომ შეამცირებს საკმაოდ მნიშვნელოვნად საომხმარებლო პორტფელს და მთლიანი პორტფელის ზრდის ტემპს, ანუ ბიზნეს სექტორის პორტფელის ზრდის ტემპს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვნად შეამცირებს. შეხვედრა საკმაოდ მრავალფეროვანი წარმომადგენლობა ესწრებოდა, მათ შორის იყო ინვესტორთა საბჭოს მდივანი მარიამ მეღვინეთუხუცესი. მას რა თქმა უნდა, პოზიცია ეროვნული ბანკის ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით არ დაუფიქსირებია, მაგრამ აღნიშნა, რომ ინვესტორთა საბჭოში შეიქმნა ფინანსური შუამავლობის სამუშაო ჯგუფი და სავარაუდოდ მომავალ კვირას ამ საკითხზე ინვესტორთა საბჭოს ფორმატში შეხვედრა ეროვნული ბანკის და საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს შორის გაიმართება. ის ასევე აღნიშნავს, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია ამ ფორმატის შეხვედრა და ასევე საინტერესოა
რამ გადააწყვეტინა ეროვნულ ბანკს ამ რეგულაციების შემოღებისაკენ ინფორმაციის გარკვევა. ჩვენ მოვისმენთ ბანკების პოზიცია, მათ მიერ მომზადებული პრეზენტაცია, შესაძლოა ეროვნულ ბანკს სხვა შეხედულება ჰქონდეს მოლოდინებზე, თუ რას გამოიწვევს ესა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მოვახერხოთ და ამ დიალოგის ხელშეწყობის პროცესში რაღაცა როლი შევასრულოთ. დასაგებია, რომ ეროვნული ბანკი არ არის ინვესტორთა საბჭოს წევრი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეროვნული ბანკის დაინტერესებული არის ჩვენ ორგანიზაციასთან თანამშრომლობით. დარწმუნებული ვარ, რომ ბანკებიც მოახერხებენ რაღაც საშუალებით ხელისუფლების სხვა შტოებისთვის ამ ინფორმაციის მიწოდებას და მე უკვე ალბათ ერთობლივი რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ქვეყანაში. ბანკების ასოციაციის ორგანიზებით გამართულ შეხვედრას სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მათ შორის იყო სავაჭრო სამრეწველო პალატის დამსაქმებელთა ასოციაციის, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები. კერძო სექტორს ნეგატიური მოლოდინი აქვს ამ რეგულაციებთან დაკავშირებით. ბევრი კითხვა ჩნდება და ფიქრობენ, რომ მნიშვნელოვანია მეტი კომუნიკაციის გამართვა დაინტერესებულ მხარეებთან. საჭიროება ნამდვილად არის იმისა, რომ დამატებით კონსულტაციები გაიმართოს და დამატებით მოისმინოს ყველა მხარემ ერთმანეთის არგუმენტები. პოტენციალი, რა თქმა უნდა, არის მათ შორის ეროვნულ ბანკთან, მათ შორის აუცილებლად ეკონომიკურ გუნდთან ამ დიალოგის და მე ვფიქრობ, რომ ეს კომუნიკაცია შედგება და პოზიციები კიდევ უფრო დაახლოვდება. ხელისუფლებას მე დარწმუნებული ვარ, რომ ადეკვატური თქვათ ზონების გადადგმა დასჭირდება, რომ არ გაფუძნდეს თქვათ ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა და ასევე სოციალური თქვათ ფონი რომ იყოს თქვათ გამოსწორებული. ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ასე თქვათ პრობლემა განსაკუთრებით საშუალო ბიზნესში არის ფინანსებზე წვრილმადობის საკითხი. თუ კი თქვათ ამ ნაწილში ჩვენ დავინახავთ, რომ კიდევ უფრო შეიძლება ასე თქვათ იყოს გართულებული ამ კუთხით წვრილმადობა, რა თქმა უნდა მცირე ბიზნესის და შემდგომში ნებისმიერი ადამიანის გადაწყვეტილება რომ ბიზნესში ხელშეწყობა ასე თქვათ კონდეს ფინანსური რესურსებიდან, რა თქმა უნდა ეს პერსპექტივა შეიძლება იყოს საკმაოდ რთული. ამ შეხვედრიდან მალევე განმარტება მედიისათვის ეროვნულ ბანკში მურთაზ კიკორიამ გააკეთა. მის კომენტარში რამდენიმე ძირითადი გზავნილი იყო. ერთი განმარტება ის, რომ დაკრედიტების შეზღუდვაზე ისე ერთგვარად გამოეხმაურა ჩვენს ეთერში გაკეთებულ განცხადებებს და მან თქვა, რომ არ არის არანაირი კომუნიკაციის პრობლემა და არ არის პრობლემები ასევე სოფლის მეურნეობის დაკრედიტების სექტორის დაკრედიტებასთან დაკავშირებით და მესამე ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ ის რაც ჩვენ ვიცით არის მხოლოდ სამუშაო ვარიანტი და საბოლოო ვარიანტი ამასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის მხრიდან ჯერ არ არსებობს. არც ერთ ფორმატში, არც ერთ დროს არ გვითქვამს, რომ ეს თემა დახურულია, ან არ არის მზაობა ამ დოკუმენტზე მუშაობის. კიდევ ერთხელ დღესაც იყო შეხვედრა გარკვეული ჯგუფის წარმომადგენლებთან, ანუ მიმდინარეობს ეს მუშაობა. რაც არ შეიცვლება, ეს არის პრინციპი. პრინციპი არის მარტივი, რომ ქვეყანაში ყველა სისხლის გამცემმა გადაწყვეტილება მიიღოს სისხლის ფინანსური მდგომარეობის, მისი საკრედიტო მდგომარეობის ანალიზის საფუძველზე. რაც შეეხება ალექსანდრე ძნელაძის კვლავ ამ ეთერში გაკეთებულ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ დებულება ძალაში არ უნდა შევიდეს. ამაზე მურთაზ კიკორია აღნიშნავს, რომ მსგავსი მიდგომა არასწორია და სექტორს ცვლილებებისათვის საკმარისი დრო ჰქონდა. ამ პროექტის შეჩერება ჩემ მხრიდან არ მგონია, რომ სწორი იყოს. არცვადის გადაწევა არის ნიუანსები, დეტალები, რომელზეც შეიძლება მუშაობა და როქერთობა მიდის მუშაობა, თუმცა ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, იმდენად დიდი დრო ჰქონდა სექტორს და ყველა დაინტერესებულ მხარეს, რომ ჩვენი აზრით სუსტად დროული იქნება მისი. ამ თემებზე საუბარს სტუმრებთან ერთად აუცილებლად გავაგრძელებთ დღევანდელი საქმიანი დილის ეთერში, თუმცა იქამდე კიდევ სხვა სიახლეები. თბილისის მერია ქალაქის ადმინისტრაციულ საზღვრებში მოქმედი ეკონომიკური სუბიექტების მონაცემთა ბაზას ქმნის. სამუშაოები კომპანია იკოპმა უნდა შეასრულოს, რაზეც 165,000 ლარი დაიხარჯება. დედაქალაქის მერიაში ამბობენ, რომ ბიზნეს რეგისტრი მუნიციპალიტეტის ბიზნესის ხელშეწყობის საქმიანობის უკეთ დაგეგმვის მიზნით და ეკონომიკის ეფექტურად გასავითარებლად სჭირდებათ. საბაზისო მონაცემთა ბაზად კი შემსრულებელმა კომპანიამ შეპასა თბილ სერვის ჯგუფის დაახლოებით 25,029 აბონენტიანი სამუშაო მონაცემთა ბაზა უნდა გამოიყენოს, რომლის საფუძველზეც ეკონომიკური საქმიანობის მიხედვით ინფორმაციის შევსება უნდა მოხდეს.
თეთრი ხიდის სამუშაოების დაგვიანებისათვის კი შესაბამის კომპანიას 20,000 ლარით დაჯარიმება ემუქრება. Სარეაბილიტაციო სამუშაოები 1 ივნისიდან დაიწყო და ის 22 აგვისტოს უნდა დამთავრებულიყო. მას შემდეგ რაც გაირკვა, რომ სამუშაოები დათქმული დროისთვის ვერ დასრულდებოდა, როგორც ნიუსპრეს მერიაში განუმარტეს, კომპანია 8,900 ლარით დაჯარიმდებოდა და ამასთან ყოველ ვადაგადაცირებულ დღეზე ჯარიმების დარიცხვაც მოხდებოდა. ყაზახური კომპანია ალმარუს საქართველოს ფილიალს ჯარიმების მიუხედავად სამუშაოები ამ დრომდე მაინც არ დაუსრულებია და ხიდის გახსნის კონკრეტულ თარიღს ვერც ასახელებენ. მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის ბექა ყურაშვილის განცხადებით კი ხიდზე სამუშაოები დაახლოებით 2 კვირაში მორჩება. კომპანიას 6 სექტემბრიდან ყოველ გადაცირებულ დღეზე 235 ლარი ჯარიმის სახით ემატება. თუ ხიდი ოქტომბრის ბოლოს დასრულდება, ვადაგადაცირებული დღეები დაახლოებით 50 იქნება და ასეთ შემთხვევაში კომპანიის ჯარიმის ოდენობა 11,750 ლარი გამოდის. ერთად კი ჯამში ეს ყველაფერი 20,650 ლარია. ისევ ქუთაისი და ამჯერად ქუთაისი პოსტის ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე ბეტონის და ქვის ქარხნები შენდება. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით საწარმოების, სასწავლო დაწესებულების, შენობის და საცხოვრებელი კორპუსების ასაშენებლად სჭირდებათ. ქარხნების მშენებლობისათვის კი მოსამზადებელი სამუშაოებია დაწყებული. ამ დროისთვის ადგილზე ტექნიკა მუშაობს, თუმცა კომენტარს ქართულ ჯგუფისგან ჯერ არავინ აკეთებს თემაზე. დედაქალაქში კი ელიტ ელექტრონიკსში ნობილას სამზარეულოს ავეჯის შოურუმი გაიხსნა. გერმანული ბრენდი, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით 3,000-ზე მეტ სამზარეულოს ავეჯს აწარმოებს, ქართულ ბაზარზე შემოვიდა და დასაწყისისთვის მხოლოდ თბილისსა და ბათუმის ფილიალში იქნება წარმოდგენილი. საომავლოდ კი გაფართოებას აგეგმილია. უფრო მეტი დეტალი ქართულ-გერმანული თანამშრომლობის შესახებ მარიამ ადამიანის სიუჟეტში უნდა ვნახოთ. ელიტ ელექტრონიქსის მომხმარებლებს ამიერიდან საშუალება ექნებათ ერთდროულად ერთ სივრცეში შეიძინონ საყოფაცხოვრებო ტექნიკაც და სამზარეულოს ავეჯიც. დიზაინის შექმნაში ელიტ ელექტრონიქსთან ერთად გერმანული ბრენდი ნობილია დაგეხმარებათ, რომელიც სამზარეულოს ავეჯს მომხმარებლის ინდივიდუალურ მოთხოვნებს არგებს და ქმნის ექსკლუზიურ დიზაინს, რაც იმას ნიშნავს, რომ პროდუქცია აღარ მეორდება. ელიტ ელექტრონიქსის ინტერიერის დიზაინერები კი მომხმარებლებს მათთვის სასურველი დიზაინის სამზარეულოს შექმნაში დაეხმარებიან. სამზარეულოს ბიზნესში შევედით, რაც ასევე დამატებით ახალი მიმართულებაა ჩვენთვის, ახალი გამოწვევა არის და ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ჩვენი ამ გამოცდილებით ვიქნებით წარმატებულები, თან შევარჩიეთ ისეთი ძლიერი მომწოდებელი, როგორც არის ნობილია. ნობილია არის გერმანული ბრენდი, რომელიც ასოცირდება ხარისხთან, ასოცირდება სანდოობასთან. ყველა მესამე სამზარეულო გერმანიაში არის ნობილია და სწორედ ეს მეტყველებს იმაზე, რადგან მნიშვნელოვანი პარტნიორი ჩამოვიყვანეთ საქართველოში. კომპანიებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი უკვე გაფორმდა, რომლის ფარგლებშიც ელიტ ელექტრონიქსის შოურუმში წარმოდგენილი იქნება როგორც საშუალო, ასევე პრემიუმ სეგმენტის სამზარეულოს ავეჯი. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ პროდუქცია მზადდება გერმანიაში, ამიტომაც მისი შეძენა შესაძლებელია მხოლოდ წინასწარი შეკვეთით. ჩვენ თანამშრომლობისთვის აურჩიეთ ელიტ ელექტრონიქსი, რადგან ეს არის კომპანია, რომელიც მსგავსი ღირებულებების მატარებელია და ორივე ბრენდი, ელიტ ელექტრონიქსიც და ნობილიაც საერთო მიზანს ემსახურება, რომელიც მომხმარებელთა კმაყოფილებას გულისხმობს. კომპანია ნობილია ყოველდღურად მსოფლიოს მასშტაბით 3,000-ზე მეტ სამზარეულოს ავეჯს აწარმოებს და წლებია უკვე რაც სხვადასხვა ოჯახის განუყოფელი ნაწილია. ამიტომ დარწმუნებული ვარ, ქართულ მომხმარებლებსაც შეაყვარებს თავს და არაერთ სახლს გაალამაზებს. რაც შეეხება თავად გერმანულ ბრენდს, ნობილია უკვე წარმატების 70 წელს ითვლის და მსოფლიოს 80 ქვეყანაში იყიდება. ელიტ ელექტრონიქსის მაღაზიათა ქსელში კი წარმოდგენილი იქნება ნობილიას სამზარეულოს ავეჯის შოურუმი, ასევე ნიჟარები, ონკანები და სხვადასხვა დამატებითი აქსესუარების სრული სპექტრი. ოქტომბრის ვაჭრობების შედეგად დოლარი 2 ლარი და 62 თეთრი ღირს, ევროს ფასი 3 ლარია, ლირა 43, თეთრი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 45 თეთრი გახდა. კიდევ ამბავია, რომ ლარიზაციის პროექტთან დაკავშირებით გუშინ
საერთაშორისო საფინანსო კორპორაციამ კიდევ ერთი მხარდაჭერა დააფიქსირა. ფინანსთა სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას ამისთვის ლარში დაკრედიტების მოცულობის გაძლიერებასაც გეგმავს. საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის წლიური შეხვედრების ფარგლებში ფინანსთა მინისტრის შეხვედრა AFC-ის ვიცე-პრეზიდენტთან შედგა და საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია მსოფლიო ბანკის ჯგუფის წევრი და განვითარებაზე ორიენტირებული, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საერთაშორისო ინსტიტუტი ინვესტიციებით, საკონსულტაციო მომსახურებით საქართველოში ხელს შეუწყობს და უწყობს კიდეც კერძო სექტორის განვითარებას. ამინდის პროგნოზის დროა, რომლის აყვანა ძალიან მომენატრა, მაგრამ დღეს ჭანდაბას ანას დაუთმობ ისევ ამ პრეროგატივას და მან წარმოადგინოს გარემოს ეროვნული სააგენტოს განახლებული ინფორმაციები. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი და ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში 25 გრადუსი იქნება ისევე როგორც ბათუმსა და ქობულეთში და სამივე შემთხვევაში უმეტესად უნალექო დღიარის ნავარაუდები. ფოთში 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქუთაისში 27 გრადუსი იქნება, ზუგდიდშიც 26 გრადუსი დაფიქსირდება და ოზურგეთშიც. ონში დღის განმავლობაში უნალექო დღე იქნება და 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. გორში კი 24 გრადუსია ნავარაუდები. ცხინვალში 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი და მარნეულში 24 გრადუსი იქნება. რუსთავშიც 24 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ახალციხეში მხოლოდ 22 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში 24 და ბაკურიანში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და ამ ყველაფრის ფონზე 21 გრადუსი მაინც იქნება. ახალქალაქში მცირე წვიმას ელოდებიან ასევე 19 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში 18 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურული მაჩვენებელი და აქაც იწვიმებს. თელავში ჩაივლის სამაგიეროდ უნალექოდ დღე და 24 გრადუსი იქნება. თბილისს რაც შეეხება, დედაქალაქში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ აქაც უმეტესად უნალექო დღეს ვარაუდობენ და იქნება ქარი, რა თქმა უნდა, აღმოსავლეთის მიმართულებით. მოკლედ ქარისთვის უნდა შევემზადოთ უკვე მაქსიმალური ტემპერატურა კი დღის განმავლობაში 24 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანა, მოდი ყველამ კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი საქმიანი დილის დღევანდელ თემატიკას, სპიკერებს. ძალიან საინტერესო დილა გველის, დილა საქმიანია TV Pirveli-ზე და BMG-ის გუნდი მზად არის მთელი დღის განმავლობაში ამომწურავი ინფორმაცია და საქმის კურსში ჩაგაყენოთ ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე სიახლეებისას. უმალე დაგიბრუნდებით. 11 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ლარისა პატარაია, ალბერტ ჩანქსელიანი, ბესიკ თაუბერიძე, კახა სეფაშვილი, ნიკა ქარდავა და მისი სტუმარი შორენა დარჩიაშვილი. მანენა მაჯგალაძე საქმიანების მორიგი რუბრიკით გვერდდება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. Starting Georgia დაიწყეს საქართველოში ამ სახელით 13 ოქტომბერს ექსპო ჯორჯიაში დიდი ამბები მოხდება და ეს იმას ნიშნავს, რომ წელს უკვე მეორედ საგამოფენო სივრცე მეწარმეობისა და ბიზნესის დაწყების მსურველებს დაეთმობათ. რისთვის? იმისთვის, რომ როგორც ამ გამოფენის ორგანიზატორები ამბობენ, მეწარმეებს, სტარტაპერებს და ბიზნესის დაწყების მსურველებს ქონდათ მათთვის ყველა საჭირო ინფორმაციაც და ხელმისაწვდომობა. კი ბატონო, ხელმისაწვდომობა და თან ერთ სივრცეში თავმოყრილი, ყველა შესაძლო ადრესატით თუ ბენეფიციარით, მოთხოვნა დიდი უნდა იყოს ეს ორგანიზატორებმა კარგად უწყიან. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ცნობით 2014 წლიდან 16 წლის საშუალო მონაცემებით 27278 ახალი საწარმო დარეგისტრირდა, ხოლო იგივე წლების საშუალო მონაცემებით 23436 საწარმოს
გაუქმება მოხდა, რა სჭირდება დამწყებ ბიზნესებს საქართველოში და რას უმზადებენ მათ ექსპო ჯორჯიაში, ამას თუმარი უკეთ გვეტყვის. ლარისა პატარაია, კვლევითი და საკონსულტაციო კომპანია Start Business Solutions მმართველი პარტნიორი არის დილიდან ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. ხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყეთ, შევბერეთ. რა ხდება ექსპო ჯორჯიაში, რისი ორგანიზება ხდება და რა ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა ექნებათ მასში მონაწილეებს? რეალურად რა კრიტერიუმებით შეირჩა ის საჭიროებები, რომელიც დღეს არსებობს? დიდი მადლობა მოწვევისთვის. 13 ოქტომბერს მოკლედ ჩვენ ვემზადებით ძალიან დიდი ღონისძიებისთვის, სადაც იქნება ყველაფერი წარმოდგენილი იმისთვის, რომ ადამიანმა დაიწყოს ბიზნესი და ამ გზაზე მან მიაღწიოს მოკლე ვადაში წარმატებას. ორგანიზაციები, რომელიც არის შერჩეული, დაახლოებით 35 ორგანიზაცია გვექნება ჩვენ. წარმოდგენილია სრული სპექტრი იმისთვის, რომ სწორი პარტნიორები ყავდეს ახალ ბიზნესის დამწყებს, სტარტაპერს, მეწარმეს და საბოლოო ჯამში პარტნიორების გარეშე ვიცით, რომ არაფერი არ გამოდის და სწორედ აქ ველოდებით აი ამ პარტნიორული სქემების აწყობას. რა ტიპის ორგანიზაციები არიან წარმოდგენილები? აი რის მიხედვით შეერჩეთ საჭიროებები, რომელიც დღეს ბიზნესებს შეიძლება ჰქონდეთ? ეს არის საფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც შეიძლება თანხით ეხმარებოდნენ, საკონსულტაციო კომპანიები, ვინ იქნებიან წარმოდგენილი? რამდენიმე ტიპის კომპანიები იქნებიან წარმოდგენილი, დაწყებული იდეიდან, აი ესე რომ გავუყვეთ, რა ჭირდება იმისთვის, რომ წარმატებული ბიზნესი გავაკეთოთ. პირველ რიგში უნდა გქონდეს სიცოცხლის უნარიანი ბიზნესი, იდეა. შესაბამისად, აქ იქნებიან წარმოდგენილი აქსელერატორები და ინკუბატორები. მეორე ეტაპი არის, სად მოვიძიოთ თანხები, რითაც შეიძლება ჩვენი ბიზნესი ვაკეთოთ. შესაბამისად, აქ არის წარმოდგენილი ყველა პროგრამა, ყველა დონორი ორგანიზაცია, საფინანსო ინსტიტუტი, რომელიც ეხმარება ადამიანებს და შესაძლებლობას აძლევს, რომ ფულად ისახსრები მათთვის იყოს ხელმისაწვდომი. მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი აგრეთვე კომპონენტი არის ის, ვისთან ერთად უნდა ვაკეთო მე ჩემი ბიზნესი. მაგალითად, მე შეიძლება ვარ მეწარმე, ძალიან კარგად ვიცი ჩემი საქმის კეთება, ძალიან კარგი ხელობა მაქვს მაგალითად და პროდუქტს, რომელსაც მე ვაწარმოებ, ეს არის კონკურენტუნარიანი, მაგრამ ეს პროდუქტი უნდა მივიდეს კონკრეტულ ადრესატამდე, ხო? მომხმარებელმა უნდა გაიგოს ამის შესახებ. შესაბამისად, წარმოდგენილი არიან იქ კომპანიები, რომელიც უშუალოდ უზრუნველყოფენ სტარტაპებისთვის, ახალი დამწყები ბიზნესებისთვის და მეწარმეებისთვის, მაგალითად მარკეტინგულ მომსახურებას. და აგრეთვე არიან წარმოდგენილი იურიდიული კომპანიები, აუდიტორული კომპანიები, ყველა ის კომპანიები, რომელიც აუცილებელი არის, რომ იყოს შენი პარტნიორი, რათა შენ აი ეს დამატებითი ადმინისტრაციული მოქმედებები, რომელიც ყველა კომპანიას უწევს, იყოს უფრო მეტად გამართული, გამარტივებული და რა თქმა უნდა, უფრო ეფექტურად იმართოს ბიზნესი. აი თქვათ, მე მაქვს კარგი იდეა და ვფიქრობ ჩემს მეგობრებთან ერთად სტარტაპის დაწყებაზე რაღაცა მიმართულებით. როგორ უნდა დავრეგისტრირდე და რა მომსახურებას მივიღებ ჯამში 13-ში ექსპო ჯორჯიაში მოხვედრის შემდეგ? რა ეტაპები უნდა გავიარე, როცა ამდენ მიმართულებაზე არის საუბარი, ერთ დღეს, ერთი შეხვედრით, ყველა მიმართულებით როგორ შეიძლება ინფორმაცია სრულად მივიღო თუ უბრალოდ კრებ საკონტაქტო ინფორმაციას იმისათვის, რომ მომავალში უკვე ამ სხვადასხვა დონეზე გადასვლის შემთხვევაში დაუკავშირდე შესაბამის საკონსულტაციო ძალიან კარგი კითხვა. პირველ რიგში ამ გამოფენის ორგანიზების იდეა ზუსტად იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ერთი დღის განმავლობაში გქონდეს საშუალება გავეცნოთ ყველა ორგანიზაციას, რომელიც მონაწილეობს, რა თქმა უნდა გავცვალოთ კონტაქტები და შესაბამისად იმის და მიხედვით რა ეტაპზე მჭირდება მე ამა თუ იმ კომპანიასთან თანამშრომლობა, მერე ხდება უკვე მეორადი შეხვედრა ბენეფიციარებსა და აი ამ კომპანიებს შორის. ზოგადად ესე რომ ვთქვათ, თვითონ ივენთი როგორ იქნება მოწყებული, დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს, დაათვალიეროს გამოფენა და ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გვაქვს მეორე სივრცე. ეს მეორე სივრცე მთლიანად ეთმობა სპიკერებს, რომლებიც გამოდიან მთელი დღის განმავლობაში და ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ თემებზე საუბრობენ იმისთვის, რომ როგორ შეიძლება დავიწყოთ ჩვენ ბიზნესი და როგორ გადავჭრათ ის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელიც ძალიან გამოწვევაა ნებისმიერი ბიზნესისთვის, ხო? ეს სპიკერებიც
არიან შერჩეული სწორედ ისე, რომ ამ ადამიანებს თვითონ ვინც გამოდიან, ყველას აქვს თავისი ბიზნესი დაწყებული, ასე ვთქვათ, და ყველა მიცის რა არის გასაღები იმისთვის, რომ წარმატებული ბიზნესი გააკეთო. ეხლა ცოტას კიდევ ვიტყვი ამ სპიკერების შესახებ და თემების შესახებ როგორ შევერჩეთ. მაგალითად, გვექნება ერთ-ერთი თემა, ესეთი, როგორ დავიწყოთ ბიზნესი უფულოდ. გვექნება თემა, რომელიც უშუალოდ უკავშირდება მაგალითად იმას, გადასახადები როგორ გადავიხადოთ, ისე რომ დასაწყის ეტაპზე მაგალითად ეს ძალიან არ დაგვაწყვეს ჩვენ და მე განვითარების და მიხედვით როგორ უნდა შევიცვალოთ ჩვენი იურიდიული ფორმა და ასე შემდეგ. გვექნება აგრეთვე გამოსვლა, სადაც მთლიანად იქნება სპექტრი მიმოხილული, საიდან ვიშოვოთ ჩვენ დაფინანსება, როგორ რანაირად როგორ უნდა შევარჩიოთ ფინანსური ინსტიტუტი და ასე შემდეგ. რა წყაროები არსებობს და ამ წყაროებს შორის რომელი იქნება ყველაზე შენთვის ყველაზე მეტად მისაღები. საინტერესოა ასევე წინა წლის გამოცდილებიდან გამომდინარე წელს რაც სრულებები შევიდა, თუ იყო ისეთი თემები და მიმართულებები, რომლებიც წელს უკვე სიახლე დაემატა ან ჩანაცვლა, თქვათ რაღაცა ან თქვენ თვლით, რომ ამით იხვეწება უფრო? კი, ნამდვილად წელს გვაქვს ფორმატი ფაქტიურად არ შეცვლილი. ფორმატი არის იგივე, ერთი არის სივრცე საგამოფენო და მეორე არის ეს სპიკერების სივრცე, თუმცა შეიცვალნენ ორგანიზაციები. მე ძალიან მიხარია, რომ გამოჩნდნენ ახალი ორგანიზაციები, საკმაოდ დიდი კორპორაციები, რომლებიც აგრეთვე თვლიან და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება და სწორედ აი ამ ღონისძიებისთვის მათ შექმნეს სხვადასხვა ტიპის პროდუქტები. მაგალითად, ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა შარშანდელთან შედარებით, რაც ჩვენ დავინახეთ, არის ეს სივრცეები, სადაც შეიძლება ესეთ ტიპის ორგანიზაციები განლაგდნენ. ხო, ამ შემთხვევაში ლაპარაკია სტარტაპებზე, ლაპარაკია დიზაინ სტუდიოებზე, ლაპარაკი არის ესეთ coworking space-ებზე, რომელიც ძალიან რთულად ხელმისაწვდომია დღეს თბილისში, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ძალიან ძვირი ყირს თუნდაც ოფისის იჯარა. შესაბამისად, ჩვენ გვეყოლება ერთი კონკრეტული ორგანიზაცია, რომელმაც სპეციალურად შექმნა ესეთი სივრცე, სწორედ ესეთი ორგანიზაციებისთვის, რომელიც იქნება ძალიან ხელმისაწვდომი. ეს არის მაგალითად ერთ-ერთი სიახლე. მეორე, ხა ისე იქით რომ გადავიდეთ და ვისაუბროთ იმაზე, რომ როგორ და რანაირად იქნებიან ეს სპიკერები, როგორ შევარჩიეთ, ხო, ჩვენ ეს სპიკერები. შარშანდელთან შედარებით წელს გაცილებით უფრო პრაქტიკული თემები იქნება წამოწეული, რითაც ნუ იქიდან გასულ უკვე სტუმარს შეიძლება რომ ზუსტად სწორედ დაგეგმოს ესე თუ ის მიმართულება. აქ არის საუბარი იმაზე, რომ როგორ გააკეთოს მაგალითად ციფრული მარკეტინგი შედარებით ხელმისაწვდომ ხარჯებთან მიმართებაში. აქ არის საუბარი იმაზე, რომ როგორ შეიძლება დავიწყოთ ბიზნესი ისე, რომ ის გამოწვევები, რომელსაც ახლა ჩვენ აი ამდენი კომპანია, ხო, რამდენი სტარტაპი არსებობს, რამდენი მეწარმე არსებობს, ახლა ელიმინაცია მოვახდინოთ იმ რისკების, რომელიც მაგალითად სხვებმა უკვე გაიარეს და ასე თუ ისე დაძლიეს და ამ ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო. სპიკერებსა და პარტნიორებს შორის, რომელიც ამ შეკრებაზე შეიძლება ვიხილოთ, არიან თუ არა ისეთები, რომლებიც წინა გამოფენიდან სპიკერები საინტერესოა ზოგადად. კი, ძალიან საინტერესოა, თუმცა ეს თემების ჩამონათვალე ძალიან მრავალფეროვანია, რომლებიც წინა შეხვედრიდან არიან გარკვეული გამოცდილების შედეგად დღეს უკვე ისეთ დონეზე, ისეთ ლეველზე ეს თორე გამოვიხსენოთ, რომ მათ შეუძლიათ უკვე სხვებისთვის გახდნენ გარკვეული პარტნიორული ვთქვათ შეთავაზების კი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ სპიკერს დავასახელებ. ერთადერთი სპიკერი ყავს, რომელსაც ვიმეორებთ წელს, ეს არის დავით კენჭაძე, რომელიც შარშან ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა მისი გამოსვლა და წელს აი ზუსტად დათო მოგვიყვება თავისი ბიზნესის შესახებ, რომელიც აიწყო უფულოდ და როგორ მივიდა ამ ეტაპამდე დათოს ახლა თავის კომპანიაში, მაგალითად დასაქმებული ყავს დაახლოებით 150 ადამიანი. და მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება ეს გამოცდილებაც. სხვები? გვეყოლება კიდევ კი, რამდენიმეს დავაანონსებ. გვეყოლება მაგალითად კიდევ ეკაყიფიანი, რომელიც გვეტყვის, კი, გვეტყვის როგორ უნდა მართოთ და როგორ უნდა შევქმნათ მაგალითად ეფექტური რეკლამა. გვეყოლება აგრეთვე ძალიან საინტერესო სპიკერი ლევან კობიაშვილი, რომელიც საქართველოს ბანკში მუშაობს და 10 წლების განმავლობაში ფანდრაიზინგის მიმართულებით ძალიან დიდი გამოცდილება აქვს დაგროვებული.
დაკავებული და შესაბამისად ამ ღონისძიებაზე გაგვიმხელს ზუსტად იმ მიმართულებით როგორ შეიძლება ჩვენ ფონდები მოვიძიოთ, საიდან შეიძლება ფონდები მოვიძიოთ. ეს კონკრეტული გამოსვლა არ იქნება მხოლოდ საინტერესო სტარტაპერებისთვის და მეწარმეებისთვის, მე მგონი ეს გამოსვლა საინტერესო იქნება აბსოლუტურად ყველასთვის, იმიტომ რომ ბიზნესი რა ეტაპზეც არ უნდა იყოს, მას სჭირდება ინვესტიცია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორი გზები აირჩიოს იმისთვის, რომ ინვესტიციები მოიზიდოს. ერთი თემის გარეშე ვერ გაგიშვებთ, მე თვალი მოუკარი, თუმცა ჩვენი ბაქოში ერთად ყოფნისას ვიცოდი ამის შესახებ. კიდევ ერთი თქვენი პროექტი, რომელსაც კომპანია დღისთან ერთად ახორციელებთ, ანუ coworking space-ები რო ახსენეთ, ეგრევე გამინათ და გონება ამ თემაზეც. რა პროექტია? ბესოჯი ქურაულის ვიდეოც ვნახეთ ამ თემასთან დაკავშირებით, რას აპირებთ და რას თავაზობთ დღისთან ერთად დამწყებ მეწარმეებს. მოკლედ ეს არის ამ ღონისძიების წლევანდელი ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა, შეგვიძლია ვთქვათ. მე ძალიან მსიამოვნებს და მიხარია, რომ ვარ დირსის პარტნიორი. რეალურად ეს იდეა დაიბადა სწორედ აი ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენ როდესაც საუბრობდით. აქ იყო ანუ ჩემი გამოწვევა და ტკივილი ზუსტად ეს იყო, რომ ძალიან ბევრი მეწარმე ესთვის ძალიან რთულია იმ სივრცის შექმნა, რომელიც მისთვის იქნება ხელმისაწვდომი და მოკლედ სწორედ აი ამ გამოწვევიდან გამომდინარე დაიბადა იდეა, რომ ჩვენ დირსის ქალაქში გაგვეკეთებინა სპეციალური ძალიან დიდი სივრცე, რომელიც აბსოლუტურად მოწყობილი იქნება სწორედ სტარტაპებისთვის, მეწარმეებისთვის. აქ იქნება, როგორც გითხარით, არტსახელოსნოები. ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ წინ ვართ და განვითარებულია საქართველოში ეს ხელით ნაკეთი ნივთები, დიზაინერები, ძალიან კარგი დიზაინერები ყავს და სწორედ მათთვის ვაპირებთ ჩვენ, რომ აი ეს პროდუქტი გამოვიტანოთ და ნუ ეხლა მაშინ ვახსენებ კიდევაც, რომ დირსი ქალაქში არის აი ამ ღონისძიების სპეციალური სპონსორი. ესეთი პარტნიორობა არის შემდგარი და წარმატებები მინდა უსურვო ლარისას. ლარისა პატარაია, კვლევით და საკონსულტაციო კომპანია Start Business Solutions მმართველი პარტნიორი. ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ისევ დედაქალაქის ამბებს და პრობლემებს ვბრუნდებით. ცინცაძე კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე ესტაკადის მშენებლობა გაჭიანურდა. კალთის გადაწყვეტილებით ამ ესტაკადის მშენებლობა თბილისის საცობების გათვალისწინებით გარდაუვალი იყო. საბურთალოზე ავტომობილების განტვირთვის თარიღებმა ცოტა დაიგვიანა. მიზეზს კი ნინი ლონგურაშვილი არ ყოდა და მოდით ვნახოთ რა გარკვევა. ცინცაძე კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე ორდონიანი კვანძის მშენებლობის ძირითადი სამუშაოები დასრულებულია. უახლოეს დღეებში კი გზის საფარის დაგებაც დაიწყება. ინფრასტრუქტურული სამუშაოების მიმდინარეობას თბილისის მერი კახა კალაძე გაეცნო. ისაუბრა მნიშვნელობაზე, მის საჭიროებაზე, მაგრამ მერს დაავიწყდა ყურადღება სამუშაოების დასრულების თარიღზეც გაემახვილებინა. მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც მართლაც ძალიან მალე დასრულდება, ცინცაძე კარტოზიას გადასასვლელი პანდუსი, რომელიც გაკეთდა, რომ ამ კონკრეტულ მონაკვეთს მიეცეს შესაძლებლობა განიკურთოს, ავტომობილებისგან თავისუფლად იყოს გადაადგილება შესაძლებელი. ოქტომბრის ბოლოს მთლიანად იქნება დასრულებული ეს სამუშაოები, დაახლოებით 3 მილიონი დაიხარჯა ამ პროექტის განხორციელებაში. რატომ დაინტერესდა საქმიანი დილა თარიღებით? იმიტომ რომ თბილისის ერთ-ერთი მთავარი საკვანძო ქუჩა 15 სექტემბრისთვის უნდა დასრულებულიყო. მერიას აწუხებს თბილისში არსებული საცობების პრობლემა, მაგრამ რატომ ავიწყდებათ დასრულების თარიღები? ამის გასარკვევად მერიაშივე გვპასუხობენ. რეალურად იყო კონკრეტული პროექტი, თუმცა პროექტის მიმდინარეობის დროს მოხდა ამ პროექტის კორექტირება, გახდა ბევრად უფრო თანამედროვე დიზაინის, რომელიც სხვათა შორის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო მოსახლეობის, რომ იქ უნდა აშენებულიყო ბევრად უფრო მასიური კვანძი და ეხლა მოხდა ამის შემსუბუქება, ბევრად უფრო თანამედროვე კვანძი არის. გარდა ამისა, იყო პროექტში გაუთვალისწინებელი მიწისქვეშა დიდი რაოდენობის მიწისქვეშა კომუნიკაციები, რომელიც თავიდან არის პროექტში გათვალისწინებული. შესაბამისად, ყველა ფერმა ერთობლიობაში გამოიწვია ამ ვადის ცვლილება. აღნიშნული ესტაკადის მშენებლობის სურვილი სხვათა შორის ყოფილ მერს დავით ნარმანიასაც გაუჩნდა, მაგრამ როგორც წესი, ნარმანიას სურვილები ყოველთვის წინააღმდეგობაში მოდიოდა მწვანე საფართან. ამიტომ ყოფილმა მერმა აქციებს და კრიტიკის მორიგ ქარცეცხლში გავლას, საცობების დატოვება ამჯობინა და მალევე გადაწყვეტილებაც მიიღო.
ავტომანქანების მოძრაობა არც ისე ინტენსიური იყო, რომ ამისთვის, ასე ვთქვათ, 87 ხელმძენარე შეგვეწერა, ამიტომ მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პროექტი შეგვეჩერებინა და თანხების სხვა მიმართულებით გადაგვემისამართებინა. მოქმედი მერი კი არ შეუშინდა ხეების დამცველებს, ქუჩაში გამოსვლებს და 87 ხის გადარჩენას საგზაო მოძრაობის განტვირთვა ამჯობინა. უკეთესი თბილისისკენ მიმართულმა მერის სურვილმა დასრულება დააგვიანა. შესაბამისად ესტაკადა 15 სექტემბრის ნაცვლად ოქტომბრის ბოლოს გაიხსნება. პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების მართვის კომიტეტმა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა დაიწყო. სახელმწიფო შესყიდვებში გამარტივებული შესყიდვების წილი მთლიან შესყიდვებში მცირდება, თუმცა თანხები მაინც დიდია. 2019 წლიდან სტაციონალური დაწესებულებებისათვის ელექტრონული სამედიცინო ჩანაწერების წარმოება სავალდებულო გახდება. ბიზნესი ახლებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების მართვის კომიტეტმა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა გუშინ დაიწყო. დოკუმენტი დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ გააცნო. სატყეო რეფორმასთან და ახალ სტრუქტურასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიცია სამთავრობო გეგმას იწუნებს და ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული ვაუჩერული სისტემა, რომლის გაუქმებასაც მთავრობა გეგმავს, ბიუჯეტს ძვირი დაუჯდება. ჩვენ ვთვლით, რომ როგორც ხელისუფლება, ასევე საკანონმდებლო ორგანო, რომ არაპროფესიონალები დღეს უნდა ჩამოშორდნენ და ბილეთის სისტემა არ არის სწორი, რადგან ამ ბილეთების სისტემა ძალიან სერიოზულ პრობლემებს უქმნის მოსახლეობას, ხანდაზმულები ვერ შედიან ტყეში, სხვას გადაცემენ ბილეთს, იჭრება ის ხეები, რომელიც არ უნდა მოიჭროს და ასე შემდეგ. ამიტომ გადაწყვეტილება არის მიღებული ამ ხე-ტყის დამზადების და ისე მიწოდების, რაც ვადებსაც დაიცავს. ამ დამზადებისთვის, რა თქმა უნდა შეიქმნა სპეციალური ორგანიზაცია, რომელიც ამას ყველაფერს გააკეთებს და ეს მომავალში აუცილებლად უნდა იყოს შეფასებული. ოპოზიციის პრეტენზიებზე ფინანსთა მინისტრის მოადგილე განმარტავს საპასუხოდ, რომ სამინისტროს მიერ წარმოდგენილი პროექტი მიმართულებით, რომელიც ახალი სტრუქტურის შექმნას ითვალისწინებს, გაზრდილ ბიუჯეტსაც გაითვალისწინებს. ამავე დროს გიორგი კაკაურიძემ BMG-სთან ისიც განმარტა, რომ გაზიფიცირებისათვის მომავალ წელს 30 მილიონი ლარი იქნება ბიუჯეტში გათვალისწინებული. ჩვენ გაზიფიცირების ნაწილში საკმაოდ დიდი რაოდენობა აბონენტების დაახლოებით 85% უკვე მოცულია, რაც შეეხება დარჩენილ აბონენტებს. არის ორი მიმართულება, ერთი რომ ძალიან ძვირიზდება ერთი აბონენტის გაზიფიცირება რიგ მუნიციპალიტეტებში, ვინაიდან საკმაოდ დაშორებულია ცენტრალური მილებისგან, ასევე არის კომპანიების შედარებით ნაკლები რაოდენობა, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს და განუსაზღვრელია თანხა, რომელიც როცა შეიძლება გქონდეს, განუსაზღვრელ თანხას ვერ აიფიცირებენ კომპანიები. საქართველოში გამარტივებული შესყიდვის წილი მთლიან შესყიდვებში მცირდება საჯარო სექტორში, თუმცა მაინც საკმაოდ დიდ თანხებს აღწევს საბოლოო ჯამში. სტატისტიკა აჩვენებს, რომ გამარტივებული შესყიდვის მოცულობა მთლიან ტენდერებში ხან კლებადი და ხანაც მზარდია. ბოლო მონაცემებით ამ მიმართულებით შემცირების ტენდენცია, რასაც თქვენ ახლა ეკრანზეც დაინახავთ, თუმცა გამარტივებულ შესყიდვებში დახარჯული თანხები მაინც საკმაოდ მაღალია. ამას ეთანხმებიან არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომლებიც სახელმწიფოს ტენდერებს იკვლევენ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მაგალითად მიაჩნიათ, რომ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ უფრო უნდა გაამკაცროს მიდგომა და გამარტივებულ ტენდერებზე თანხმობა მარტივად არ უნდა გასცეს. სტატისტიკა აჩვენებს იმასაც, რომ შესყიდვის სააგენტო გამარტივებულ შესყიდვაზე მოთხოვნის 80%-ს აკმაყოფილებს. შეიძლება შეგნებულად აკეთებენ ამას ზოგიერთი უწყებები იმისთვის, რომ არის გამარტივებული წესით რაღაცა სასურველი კომპანიებს დაუდონ კონტრაქტი და ეს უკვე კორუფციის ნიშნებს შეიცავს და ცუდია, ყველა შემთხვევაში ცუდია ქვეყნის განვითარებისთვის. ამიტომ ამაზე საჭირო არის ადეკვატური რეაგირება. თუნდაც სახელმწიფო აუდიტის დასკვნა როცა ახსენეთ, თვითონ აუდიტის სამსახური ძალიან ხშირად აღნიშნავს ხოლმე, რომ ბევრი ანგარიში ეგზავნება
პროკურატურას, სადაც იკვეთება გარკვეული სიხესამართლე დანაშაულის ნიშნები, მაგრამ ჩვენ როგორც ვიცით, მათგან რეაგირება არის ძალიან, ასე ვთქვათ, დაბალი. ჩვენ ვერ დავავალდებულებ შესყიდვების სააგენტოს, რომ მან გააკონტროლოს კონკრეტული შემწყიდველის გეგმები. ის მათ მაგივრად ვერ დაგეგმავს ბიუჯეტს, ვერ დაგეგმავს შესყიდვებს, ვერ ეტყვის მათ თითოეულ შემწყიდველს, რომ იცით რა თქვენ წინასწარ უნდა დაგეგმოთ, უკეთ უნდა დაგეგმოთ თქვენი საქმე. განსაკუთრებით დიდმა შემწყიდველებმა, როგორიც არის თბილისის მერია თუ სხვა, მათ უნდა გააცნობიერონ ის პასუხისმგებლობა, რაც აქვთ, მათ აქვთ დიდი ბიუჯეტი, რომელსაც განკარგავენ და მათი გადაწყვეტილებებით ნამდვილად შეიძლება კონკურენციის გაზრდა ბაზარზე. 2019 წლიდან სტაციონარული დაწესებულებებისათვის ელექტრონული სამედიცინო ჩანაწერების წარმოება სავალდებულო იქნება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ზაზა ბოხვამ და მინისტრის მოადგილე მაია ლაგულავამ კლინიკების წარმომადგენლებთან გამართეს ამ თემაზე შეხვედრა. პირველ ეტაპზე მათი ინფორმაციით ელექტრონული ჩანაწერების წარმოება სავალდებულო თბილისში, ქუთაისში და ბათუმის სტაციონარული დაწესებულებებისათვის იქნება. ელექტრონული სამედიცინო ჩანაწერების მეშვეობით ექიმები შეძლებენ სრული სურათი დაინახონ პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ჩატარებული მანიპულაციების შესახებ. სისტემა კი თავის მხრივ უზრუნველყოფს მოსახლეობისათვის ჯანდაცვის სერვისებზე ელექტრონულ წვდომას გეოგრაფიული ბარიერების მიუხედავად. ასევე ის ხელს შეუწყობს ჯანდაცვის სისტემის მუდმივ გაუმჯობესებას უფრო ეფექტური მონიტორინგისა და ანგარიშების მიმართულებით განმარტავენ ჯანდაცვის სამინისტროში. ელექტრონული ჩანაწერების სამედიცინო სისტემა ეს იქნება ეროვნული გაზიარებადი პლატფორმა, რომელიც სამედიცინო ჯანდაცვის სერვისის მიმწოდებელ დაწესებულებებს საშუალებას მიცემს, რომ უკეთესად გაეცნონ პაციენტის სამედიცინო ჩანაწერებს. სამედიცინო ჩანაწერები იქნება გაზიარებადი, როგორც ვთქვით, ჯანდაცვის სამედიცინო სისტემის პროვაიდერი დაწესებულებებისთვის და ასევე ხელმისაწვდომი იქნება პაციენტებისთვის. ამ ეტაპზე გეგმავთ, რომ სისტემა ავამოქმედოთ უკვე 2019 წლის პირველი იანვრიდან ელექტრონული სამედიცინო ჩანაწერები გახლავთ უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. გარდა იმისა, რომ პაციენტის თაობაზე ინფორმაცია ნებისმიერი სამედიცინო პერსონალისათვის ჩართული, ამა თუ იმ პაციენტის კლინიკური შემთხვევის მართვაში, არამედ მისი მართვად შემდგომ სუფთად სტატისტიკური მონაცემების თვალსაზრისით, მენეჯმენტისათვის მნიშვნელოვანი პარამეტრების, ასე ვთქვათ, აგრეგაციისათვის და მართვისათვის. იეგო პიტარიშვილის საოჯახო ლუდი ბებიის საპატივცემულო ჩერჩეულის სახელით ანეტა ექსპორტზე ამერიკაში და იაპონიაში გავა. ამასთან დაკავშირებით BMG-ს იეგო პიტარიშვილმა თავად მიაწოდა ინფორმაცია. ის ამბობს, რომ ლუდი ამერიკის რამდენიმე შტატში და იაპონიაში სპეციალიზებულ მაღაზიებში, ბარებში და რესტორნებში შევა, იქ სადაც მის მიერ წარმოებული ნატურალური ღვინოები იყიდება. ლუდი ექსკლუზიურია და შეზღუდული რაოდენობით წელიწადში სულ 400-500 ბოთლი წარმოება. ინგლისის ცენტრალური ბანკის პროგნოზით კი გაერთიანებული სამეფოს ევროკავშირიდან გამოყოფამდე ქვეყანას ფინანსური სექტორის ათასობით სამუშაო ადგილი დააკლდება და მათი ნაწილი ევროკავშირში გადაინაცვლებს. BBC ავრცელებს ამის შესახებ ინფორმაციას და აღნიშნავენ, რომ ინგლისის ბანკი ვარაუდობს, რომ მარტისათვის 5000 სამუშაო ადგილი ევროკავშირის კონტინენტზე გადავა. ამ მოსაზრებას ლონდონის საფინანსო ცენტრის წარმომადგენელიც ეთანხმება და აღნიშნავს, რომ ყველაფერს გააკეთებს ლონდონისათვის ფინანსური სტატუსის შესანარჩუნებლად. House of Lords-ში გამართულ სხდომაზე გლენმა კომიტეტს განუცხადა ისიც, რომ მისი მთავარი მიზანია შეუნარჩუნოს ქალაქს ეკონომიკური ღირებულების წარმოების მაქსიმალური შესაძლებლობა. გლენი იმედოვნებს, რომ ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი შეთანხმებას მიაღწევენ, რაც გაერთიანებულ სამეფოს Brexit-თან დაკავშირებული არეულობების თავიდან აცელებაშიც დაეხმარება. Pyeongchang-ი კი 2018 წლის ზამთრის ოლიმპიადის შემოსავალს ითვლის და როგორც აღმოჩნდა, ჯამი 55 მილიონი დოლარია. ამასთან დაკავშირებით განცხადება თავად 2018 წლის Pyeongchang-ის ზამთრის ოლიმპიური თამაშების საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელმა გააკეთა. ის ამბობს, რომ მოგება 55 მილიონი დოლარია და ოლიმპიური თამაშები საკუთარ კვალს ეკონომიკური მემკვიდრეობითაც დატოვებს. ლი ჰიბომმა აღნიშნა, რომ სამხრეთ კორეის მოსახლეობის 84%-მა ოლიმპიური თამაშების ჩატარება წარმატებულად შეაფასა.
ფრანგულმა კომპანია Total-მა კი ირანისაგან ნავთობის შესყიდვა შეწყვიტა შტატების მიერ ამ ქვეყნის მიმართ სანქციების გამო. ეს განცხადება თავად კომპანიის ხელმძღვანელმა გააკეთა. შევწყვიტეთ ირანული ნავთობის ყიდვა ივლისის თვეში მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად გვაქვს ნოემბრამდე ამის გაკეთების უფლება, ამბობს ის ლონდონში გამართულ კონფერენციაზე. Oil and Money კონფერენციაზე გამოსვლისას. პუანე აღნიშნავს იმასაც, რომ დღეისთვის ნავთობის ბაზარი საკმარისად არის უზრუნველყოფილი. უფრო მეტიც მსოფლიოში ნავთობის მარაგები იზრდება. ამ ფონზე კი ნავთობის გაძვირებას პოლიტიკურ ფაქტორებს უკავშირებს. და ისევ საქართველო, სადაც უკვე 9 თვეა გასული მას შემდეგ, რაც დღგ ზედმეტობის გამარტივებულად დაბრუნება დაიწყო. რეფორმის შედეგად დღგ ზედმეტობის დაბრუნება 5-7 დღიან პერიოდში უნდა ყოფილიყო შესაძლებელი. იმდროინდელი ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე ამბობდა, რომ ავტომატური სისტემის სრულფასოვანი ამოქმედების შემდეგ ბიზნეს ბიუროკრატიასთან შეხება არ ექნებოდა. რამდენი ამ დროისთვის დაბრუნებული და როგორ აფასებს თავად ბიზნესი ბახტაძის მიერ შემუშავებულ ცვლილებებს, ამაზე თათია ჩაფეჩაძე მოგვიყვება სიუჟეტში. 2018 წლის ოქტომბრის მდგომარეობით საგადასახადო ზედმეტობის სახით 323 მილიონ ლარამდეა დაბრუნებული. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით შეცვლილი პროცედურების შედეგად ბიზნესი თანხებს დაბრკოლებების გარეშე იღებს. რაც შეეხება ავტომატური დაბრუნების სისტემის დანერგვას, როგორც საქმიანი დილისთვის მოწერილ ოფიციალურ პასუხში ვკითხულობთ, ადამიანური რესურსების ჩართულობის გარეშე საკუთარ აქტივებზე ბიზნეს წვდომა 2019 წლის იანვრიდან შეეძლება. სამინისტროსგან განსხვავებით სრულობების აღსრულების ნაწილში პრობლემებს ხედავს კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი დავით პაპიაშვილი. პაპიაშვილმა შემოსავლების სამსახურიდან 2015 წლიდან დღემდე გადამხდელთა მიერ წარმოდგენილი გადასახადის გადამხდელების მოთხოვნების შესრულების მიმდინარეობის შესახებ არსებული სტატისტიკური ინფორმაცია გამოითხოვა, საიდანაც ირკვევა, რომ მოთხოვნა რაოდენობის მხრივ მიმდინარე წელს მართლაც გაიზარდა. თუკი მაგალითად 2015 წელს საერთო რაოდენობა 4217 იყო, 2018 წლის 8 თვის მონაცემებით ის უკვე 4727-ია. თუმცა რაც შეეხება მთლიანი მოთხოვნილი თანხებიდან დაბრუნებული თანხების წილს 2018 წლის 8 თვეში ეს მონაცემები 60% იყო, 2017 წელს კი 70. შესაბამისად პაპიაშვილი მიიჩნევს, რომ ცვლილებებს მნიშვნელოვანი გარღვევა არ მოუხდენია. მაჩვენებლები, ანუ ზედმეტად გადახდილი გადასახადების დაბრუნების მაჩვენებლები იმ კუთხით, რომ აი თვითონ პროცესი გამარტივდა, ან მოთხოვნილ მთლიან თანხაში დაბრუნებული თანხის ხვედრითი წილი გაიზარდა, ხო? ანუ აი ამის ცალსახად თქმა, რომ არსებითად გაიზარდა ეს ან შემცირდა, ესე რომ ვთქვათ, არ შეიძლება, ან რაღაცა პარამეტრებით გაუმჯობესებულია, რაღაც პარამეტრებით გაუარესებულია. სხვადასხვა პარამეტრების შედარებისას ასევე ირკვევა, რომ საგადასახადო შემოწმება, რომელიც გადასახადის გადამხდელთა მოთხოვნის შემდეგ დაინიშნა 2015 წელს 53 იყო, 2016-ში 21, 2017-ში 7. გამარტივებული პროცედურების დაანონსების შემდეგ 8 თვიან პერიოდში შემოწმების 11 შემთხვევა ფიქსირდება. აღსანიშნავია ასევე ისიც, რომ ასეთი შემოწმების შედეგად დარიცხული გადასახადებისა და სანქციების საერთო მოცულობის შესახებ 2018 წლის პერიოდში ინფორმაცია პაპიაშვილის მოთხოვნის მიუხედავად შემოსავლების სამსახურს არ გაუვრცელებია. 2017 წელს მაგალითად 0.21% ესე რომ ვთქვათ დაინიშნა მთლიან მოთხოვნებში. მთლიანი მოთხოვნები რაც იქნა წარდგენილი, იქიდან 0.21% დაინიშნა შემოწმებების, ბოლო ერთ წელიწადში 0.23, ბოლო 3 თვის განმავლობაში 0.48. იცით, მე არ ვიტყოდი, რომ დავუშვათ ესეც საგანგაშოა, ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ საგადასახადო შემოწმებები ინიშნება, ანუ ის რომ ჩვენ ზედმეტად გადახდილ გადასახადს მოვითხოვთ და საგადასახადო შემოწმებას არავინ არ დაგვინიშნავს, ესე არ არის. დღგ ზედმეტობის დაბრუნებასთან დაკავშირებით განხორციელებულ ცვლილებებს დადებითად აფასებენ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციაში. ელგუჯამელაძე აცხადებს, რომ რაიმე ტიპის დაბრკოლებებთან დაკავშირებით მას ამ დრომდე წევრი კომპანიებისგან ინფორმაცია არ მიუღია. ჩვენმა წერმა კომპანიებმა რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი დაიბრუნეს. დღგ მათ შორის იყო ერთ-ერთი ჩემი კომპანიაც და ეს პროცესი განხორციელდა ყოველგვარი ბარიერების გარეშე, უმოკლეს ვადებში, იმ ვადებში, რაც იყო დათქმული თავის დროზე და რაიმე, ასე ვთქვათ, პრობლემა ამ საკითხებთან დაკავშირებით არ წამოჭრილა. ფინანსთა სამინისტროში ასევე განმარტავენ, რომ მიუხედავად 2 თვენახევრიანი პერიოდისა 2018 წლის ბოლომდე ბიზნესი უკან 500 მილიონის დაბრუნებას შეძლებს. რაც იმას ნიშნავს, რომ 2018 წელს ზედმეტობის სახით ბიზნეს დაუბრუნდება იმდენივე, რაც 2015, 16, 17 წლების მთლიანი მოცულობა იყო.
დიახ, საქმიანების დროა, დღევანდელ და მანანა მანჯგალაძის, არაჩვეულებრივი მანანა მანჯგალაძის დღევანდელ რუბრიკაში გმირზე სულ რომ არაფერი მქონდეს ათქველი, ჩემთვის ძალიან საყვარელი, ეს კი ნამდვილად იცის მაყურებელმა, რამდენად საყვარელი და სრულიად გენიალური ყანჩელის მუსიკა იქნებოდა მარტო საკმარისი იმისთვის, რომ ჩიკატაი სულ მინიმუმ BMG-ს რომელიმე პლატფორმაზე მოხვედრილიყო. ჩიკატაი, დიახ, აი ამ უცნაური სახელის ქვეშ ერთიანდება ნატურალური მასალისგან დამზადებული ხელნაკეთი მუსიკალური სათამაშოები, რომლის შემქმნელების ჩვენთვის და თქვენთვის გაცნობა მანანა მანჯგალაძემ გადაწყვიტა. რადგას, ვინდგანან, რა არის ჩიკატაი, რა არის ამ სახელის უკან? ყველაფერი დანარჩენისთვის მანანა მანჯგალაძე ქალბატონებო და ბატონებო. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. რა არის ჩიკატაი? ჩიკატაი არის აი ამ კომპანიის დამფუძნებლის შვილის ზედმეტ სახელი. რატომ ჩიკატაი? ეს არავინ არ იცის, ვიღაცამ დაარქვა, შერჩა და შერჩა სახელი ასე და საბოლოო ჯამში ვინაიდან და რადგანაც მისი მთელი ცხოვრება საქმიანობა ტრიალებს შვილის ირგვლივ, როდესაც გადაწყვიტა რომ გაეკეთებინა ერთჩვენიერ დღეს ბიზნესი, არც უფიქრია დიდხანს რა უნდა დაერქვია. ჩიკატაი დაარქვა. ისე ნიშნავს წეროს, რომელიც სულ დადის ყურსასმენელს. ყურსასმენელს. ხო. ეს კვირა იყო შენთვის გამორჩეული მათ შორის იმით, რომ რამდენიმე რესპონდენტს შორის, რომელიც უკვე მოაზრებული ყავდა, უნდა ყოფილიყო დღეს, საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდი ჩიკატაიზე. ნუ მიზეზი ჩვენის პროფესიისთვის დამახასიათებელია, ვიღაცას ცალია, არ ცალია. საიდან გედო გუნებაში, რომ მათზე აუცილებლად იყო საქმიანების ისტორია გასაკეთებელი და მომიყევი მიზეზი, რატო რამ შეგიქნა ინსპირაცია მათზე გამის გაკეთების. პირველი ის რომ როცა ვნახე მასალა ამის შესახებ ინტერნეტში გათავსებული, ეს იყო მაინტერესებდა ყანჩელის მუსიკა, რითი იყო გაკეთებული, როგორ იყო გაკეთებული, ვინ აკეთებდა და ამ ყველაფრის მიღმა, სხვა შეს მაინტერესებდა ძალიან ფასებიც. ოკეი. ხო, რა ღირდა ეს პროდუქცია. ამ ყველაფრის მიღმა აღმოჩნდა, რომ დგას ორი, აი სრული ამ სტორის მნიშვნელობით კაფანდარა ქალი, კაფანდარა ქალი, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ რაღაცა გაეკეთებინათ, მაგრამ რა უნდა გაეკეთებინათ არ იცოდნენ. როდესაც გადაწყვიტეს რა უნდა გაეკეთებინათ, მაინც არ იცოდნენ როგორ უნდა გაეკეთებინათ და თვითონვე თქვეს, რომ აი აბსოლუტურად წავიდნენ ინტუიციით. და ამ ინტუიციამ, აი ამ ქალურმა ინტუიციამ მართლა გაამართლა, იმიტომ რომ პროდუქტი არის გიორგი არაჩვეულებრივი. მართლა ძალიან ხარისხის თვალსაზრისით ყველაფრით. თავის აი მთლიანი შეფუთვით აბსოლუტურად ყველაფერი არის გათვალისწინებული, იდეალურად გაკეთებული სულ ყველაფერი, აი საოცარი სისუფთავით და ყველანაირი სტანდარტის დაცვით და მოდი ესე მივყვეთ, რაღაცა ძალიან კარგი რამ მოყვება აი ამ პროდუქციამ, იმიტომ რომ როდესაც დაამზადეს, გააკეთეს და მიუტანეს ბატონ გია ყანჩელს სანახავად და მოსასმენა და ნებართვის ასახებად, რომ ეს მუსიკა ყვითელი ფოთლები ყოფილიყო გამოყენებული აი ამ პროდუქტში, ბატონო გიამ უსიტყვოდ თქვა, რომ კი ბატონო, ყოველგვარი გადასახადს, ყოველგვარი არაფერი არ ჩადიოდა, არ მოუთხოვია მას, უპირობოდ მისცა, იმიტომ რომ ავტორის თანხმობაც არის ამ. ავტორის თანხმობა არის ამ ყველაფერში, კი. უპირობოდ, როგორც კი დაინახა, აი ეს სათამაშო, მუსიკალური სათამაშო, მაშინვე დათანხმდა, რომ თქვენ შეგიძლიათ ჩემი მუსიკა გამოიყენოთ და იყენებენ კიდევაც. ძალიან დიდი აი კითხვა მოყვა იმას, რომ რატომ ღირს, ცოტა ძვირია ეს პროდუქტი, რატომ ღირს. მოდი ესე ვთქვათ, რომ უცხოეთში როცა მივიდივარ და აწერია handmade რაღაცა პროდუქტი, ჩვენ ვიცით, რომ აქედან გამომდინარე უკვე ძვირი იქნება ეს ყველაფერი. უბრალოდ საქართველოსნაირი ღარიბი ქვეყნისთვის 160 ლარი ცოტა მაღალია, მაგრამ მე რასაც ვუყურე რამხელა შრომაა. ეს არის შრომა მილიმეტრებზე და მილიმეტრებთან. წარმოიდგინე, უნდა გაუკეთონ რაღაცა ცხენს მილიმეტრ ნახევრიანი ყური, ან რაღაცა 2 მილიმეტრიანი ცხვირი, ხო? ეს არის კოლოსალური შრომა. შესაბამისად ფასი ცოტა ისეთია კი, მაგრამ თქვენ სახში გექნება ძალიან კარგი საჩუქარი თქვენი შვილისთვის, რომელიც ძალიან ფუნქციურია აი იმ პირველ დღეებში, როდესაც ნატურალური, სუფთა და უმაღლესი ხარისხის. ყველაფერი აბსოლუტურად სულ რომელიც საუკეთესო საჩუქარი შეიძლება იყოს. კი. მათ შორის კი და ფსიქოლოგიურად ძალიან კარგი დატვირთვა აქვს მას, ხო? პირველი აღქმა, პირველი შეხება ბავშვს აქვს
გია ყანჩელის მუსიკით სამყაროსთან. ჩიკატაის მესვეურები დღეს ისევ ორნი დარჩნენ? დღეს ჯერ კიდევ ორნი არიან. ანუ რა გიგმებია მანამ? ეს არის 1 წლის კომპანია. 1 წლის. უნდა ითქვას, რომ ის თანხა, რაც მათ თავიანთი შრომით სხვა სამსახურებით გააჩნიათ, მათ მოიპოვეს და ჩადეს, მთლიანი ინვესტორები თვითონვე არიან, 1 წელიწადში სრულად ამოიხეს. ამ თანხას ისინი ისევ ატრიალებენ საკუთარ ბრენდში. და ისევ ფიქრობენ განვითარებაზე. სხვა შორის დედა და შვილია, ვინც მუშაობს ამაზე, ამბობენ იმას, რომ განსაკუთრებით თამარი მუდმივად ფიქრობს ამაზე. მუდმივად ფიქრობს ამაზე. მას აქვს რაღაცა უკვე ახალი გეგმები, ძალიან მალე უკვე ახალი სათამაშოებიც გამოჩნდება, საახალწლოდაც აპირებს რაღაცა განახლებას და ფიქრობს განვითარებაზე. ეს ფული ისევ ტრიალდება ჩიკატაიში. კი. ძალიან ისეთი ბიზნესი აქვს სუფთა, ძალიან აი რაღაცნაირი თბილი გარემოა, იცით, აი ეს პროდუქტი ისეთ გარემოში იქნება და ისეთი ადამიანები ქმნიან, რომ აუცილებლად მოყვება თავისი რაღაცა კარგი გარემო და რამდენად იცნობენ ჩიკატაის უკვე უცხოელები? სხვა შორის ძალიან კარგი რუკა აქვს. იყენებენ ამ ყოველდღიურ. ეს პროდუქტი ძირითადად არის სასაჩუქრე პროდუქტი, ჩამოყალიბებული და განსაკუთრებით მიემგზავრება უცხოეთში ემიგრანტების ოჯახებში. ხო, ესეც რაღაცა ინტუიციურად კარგი გათვლა იყო, ხო? იმიტომ რომ ყველას უნდა რომ მქონდეს სახში რაღაცა ქართული გაკეთებული და თან მათ შულთან თავიდანვე იყოს რაღაცა ქართული დაკავშირებული. ეს რაღაც არც მეტნი არსნაკლები აღია ყანჩელის. კი, მელოდია. აი 17 წამი, რომელიც რამდენიმე წუთის განმავლობაში ტრიალებს. ძალიან დამამშვიდებელია ბავშვისთვის, ძალიან სასიამოვნოა ბავშვისთვის. რა დაარქვით დღევანდელ ბიზნესი ქალური ინტუიციით. ბიზნესი ქალური ინტუიციით. იმიტომ რომ მთლიანად ასეა ეს ბიზნესი წარმოქმნა. ბიზნესი ქალური ინტუიციითო და დასაწყისში როგორ დაიწყო ორი კაფანდარა ქალიო. კი. აი სულ ეს არის და ამიტომაც არის მანნა მანჯგალაძე ესეთი მაგარი. მისი მორიგი საქმიანები. ნახოთ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ჯერ მხოლოდ 4 თვისაა, მაგრამ უკვე იცის ნამდვილი მუსიკის ფასი. ხუბრობა ხომ არ არის მთელი ცხოვრება, მთელი 4 თვია მხოლოდ ყანჩელს უსმენს. უსმენს, როცა ძილისთვის ემზადება, თამაშს აპირებს, საკუთარ ხელფეხს აკვირდება, ფერების და მოძრაობების აღქმას იწყებს. ეს პირველი სათამაშოა მის ცხოვრებაში, რომელსაც ხედავს, ესმის და პირველი ემოცია და აღქმა, რომელიც მექანიკური არ უნდა ყოფილიყო. ზუსტად ეს იყო ჩიკატაის მთავარი მიზანი, როცა ბავშვებისთვის სათამაშოების დამზადება გადაწყვიტეს. ყველაფერი უნდა ყოფილიყო განსაკუთრებული: მუსიკა, ფერები, ნატურალური მასალა და ხელით ნაკეთობა, რომელსაც დამატებით კიდევ მოაქვს თავისი განწყობა. პირველი შეხება სამყაროსთან არ უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივი. ნიკოლაი მთავარი ჩიკატაია. ასე დაარქვეს მაშინ, როცა პატარა იყო და დედა სულ ერთი და იგივე მუსიკას უმღეროდა და ასმენინებდა. ეს გია ყანჩელის ყვითელი ფოთლები იყო. აქ ყველაფერი ნიკოლაის ირგვლივ ტრიალებს და მთავარი ექსპერტიც ის არის. ისე კი ჩიკატაი წეროა, ყურცასმენებით, რომელიც სულ უსმენს მუსიკას. ეს მელოდია, რასაც ჩვენი სათამაშოები უკრავს, არის ის მელოდია, რომელსაც უმღეროდი, როცა პატარა იყო, რომ ვაძინებდი და რაღაცა ძალიან დადებითთან ასოცირდება და ჩემთვის ყოველთვის. ეს იდეა წამოვიდა ჩემი შვილისგან, რაღაც ისე დაემთხვა, აეწყო ყველაფერი ზოგადად ჩემთვის მის გარშემო ტრიალებს. პირველი ხანგი მნიშვნელოვანი ამბობს თაკო და იმ დღეებს იხსენებს, როცა ძალიან უნდა და ქონოდა თავისი საკუთარი საქმე. მაგრამ არ იცოდა რა და ერთმშვენიერ დღესაც, როცა გაიღვიძა, მიხვდა რა უნდა გაეკეთებინა, მაგრამ როგორ უნდა დაეწყო და საიდან არა. ამიტომაც ამბობს, რომ ეს ყველაფერი ინტუიციით შეიქმნა და მთლიანად ოჯახური ბიზნესია. იმდენად მინდოდა რომ გამოსულიყო, რომ რაღაცა მივენდა ინტუიციას და შეიძლება ითქვას, რომ ანუ ჩიკატაი არის ინტუიციაზე დაფუძნებული ბიზნესი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ არ ვიცოდი რას ვაკეთებდი. ალბათ იმიტომაც გამოვიდა, რომ არ ვიცოდი რას ვაკეთებდი და როგორ უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ ცოდნოდა ეს ყველაფერი შეიძლება არც დამეწყო. არც გათვლა და არც გეგმა, მაგრამ იყო ძალიან დიდი სურვილი. ბევრი სირთულე და ამ დაბრკოლებების თანმიმდევრობით გადაწყვეტა და ის სწორი მიმართულებებით, რაზეც მთლიანად დაეწყო ჩიკატაის ბიზნესი. პირველი და გამორჩეული იყო მუსიკა და ის მხარდაჭერა, რომელიც გია ყანჩელისგან წამოვიდა. ჩიკატაემ ნებართვა კომპოზიტორისგან სრულიად უპირობოდ მიიღო მაშინვე, როგორც კი ბატონმა გიამ სათამაშოს პილო დაინახა, რომელიც მის მელოდიას უკრავდა. პირველი ნამუშევარიც მაესტროსთან დარჩა. ყოველგვარი პირობის გარეშე მოგვცეს ნება, რომ გამოგვეყენებინა ეს
მელოდია იმის გათვალისწინებითაც რომ ჩვენ ახლა დავიწყეთ და რაღაცა დაიყო და ახლა ვიდგამდით ფეხს რისთვისაც უზომოდ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ იმიტომ რომ მათი დამსახურებით ეს პროექტი შედგა როცა პატარებთან გაქვს საქმე, ყველაფერი ლამაზი და საინტერესო უნდა იყოს. ამავე დროს უსაფრთხო და ნატურალური. ჩიკატაი ამ პრინციპებს პირველივე დღიდან იცავს. ხარისხი ჩიკატაის პასუხისგებლობაა. ქსოვილი, რასაც ვიყენებთ, არის 100% კოტონის. შიგთავსი არის ანტიალერგიული სინტიფონი. მექანიზმი, რაც დევს პატარა სათამაშოებში, ანუ ესეც მორგებულია იმაზე, რომ სათამაშო გაირეცხოს და ირეცხება დაზიანების გარეშე. ჯერი განხორციელებაზე მიდგა და საჭირო გახდა თანხები. ეს უკვე თაკოს მოქმედი სამსახურის დამსახურება. თუ კი პირველადი პროფესია ფსიქოლოგია მას სწორი აქცენტების დასმაში დაეხმარა, მეორე პროფესიამ მას უკვე მატერიალური მხარდაჭერა გაუჩინა. პირველი ინვესტორის მისი ბონუსი აღმოჩნდა. ის პოინტის გაყიდვების მენეჯერი საკუთარი ბიზნესის ინვესტორი გახდა, თუმცა ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ხდებოდა. ჩიკატაი 11000 ლარი დაჯდა და ზუსტად 1 წლის შემდეგ კომპანიამ დანახარჯი მთლიანად ამოიღო. ეს თანხა, ანუ ინვესტიცია ამოვიღეთ სრულად თუმცა არის ანუ განვითარების გეგმა გვაქვს, რასაც ანუ ესე მოგებას არ ვიღებთ და ვატრიალებთ ამ თანხას. ანუ ესე ჯერ დიდი გზა გვაქვს გასავლელი იმისთვის, რომ ვთქვათ, რომ აი ჩვენი პროექტი ანუ შედგა. თაკო ფსიქოლოგია ეს პროფესია მის პროდუქტს ეთყობა. ზუსტად გათვლილი დანიშნულება, მუსიკა, სიმშვიდე, ესთეტიკა, მაგრამ არნაკლები ამაგი აქვს ჩიკატაიზე დედას. დეტალები იდეალურად შერჩეული ფერები, ფორმები, დიზაინი, აქ უკვე არქიტექტორის ხედვა მიიმუშავა. შეთანხმება ასეთი იყო, დედას მხოლოდ უნდა აეწყო სათამაშო და დიზაინი შეერჩია. საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ ყველაფერი ის იყო. რომ არა ის ნამდვილად არ ვიცი რა გამოვიდა და რაც შეეხება თვითონ პროდუქტის შექმნას თავიდან ბოლომდე ჩემი კერავს ყველაფერს ერთად ვიფიქრებთ მოდელებს ანუ არ ყავს ჯერ დიზაინერი რომელიც ვთქვათ დახატავს და იმის მიხედვით შევქმნით როცა გამოცდილებამ სულ უფრო და უფრო მეტი რამ ასწავლა მთავარი სირთულე მკერავი აღმოჩნდა ყველა გაურბის ცხენისთვის 2 მმ-იანი ყურის ან სპილოს პატარა ხურთუმის შეკერვას ამასაც განსაკუთრებული ნერვები და მოთმინება ჭირდება ამიტომ ეს ყველაფერი დედაზეა დამოკიდებული. ამბობს რომ თაკო მიცის რომ ეს ყველაფერი მას სიამოვნებს და საქმესაც არ აკლებს. როცა თაკო დედას ურეკავს და ეუბნება თათბირი გვაქვსო ეს იმას ნიშნავს რომ რაღაც ახალი იგეგმება ან დამკვეთის თხოვნა გასათვალისწინებელი და თათბირი ორს შორის იმართება. ჩიკატაი ნელ-ნელა გახდა სასაჩუქრე პროდუქტი, რომელიც განსაკუთრებით ემიგრანტებშია პოპულარული. მიზეზი რა თქმა უნდა ყანჩელის მუსიკაა და ყველას უნდა რომ მათი პატარა ამ მუსიკაზე გაიზარდოს, განსაკუთრებით მათ, ვინც საზღვრებს მიღმა არიან. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა ის, რომ ძალიან ხშირად ჩვენ სათამაშოებს უგზავნიან საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველებს, ეს ძალიან გვახარებს და გვაქვს ჩვენი რაღაცა პატარა რუკა. ვართ ამერიკაში, გერმანიაში, ირლანდიაში, საფრანგეთში, პოლონეთში, უკრაინაში, ისრაელში. ჩიკატაი უკვე 1 წლის გახდა და სულ უფრო მყარ ადგას ფეხზე. პირველი ნაბიჯებიც გადადგა და პირველ საერთაშორისო გამოფენასაც დაესწრო თურქეთში. ნელ-ნელა იზრდება. პატარა სახელოსნოშიც გადაინაცვლა. აქ უკვე წარმოების გაზდაზეც საუბრობენ და ერთ-ერთ ოჯახურ თათბირზე ისიც ითქვა, რომ მალე ახალი სათამაშოებიც ეყოლებათ. ასეა, როცა პატარაობიდანვე იცი, რომ უნდა გაიზარდო, განვითარდე და ბოლომდე გქონდეს პასუხისგებლობა რას აკეთებ. თუ არა და დაგივიწყებენ. აი ჩიკატაის გეგმებში კი სულ სხვა მომავალია. მადლობა მარინა, ტრადიციულად არჩეულებრივ განწყობილ და რა თქმა უნდა არჩეულებრივ სიუჟეტის ჩვენი მაყურებლისთვის შეთავაზებისათვის ჩვენ კი ვაგრძელებთ საქმიანი დილას. მომდევნო წლის 1 დეკემბრიდან საქართველოს წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება შემოდის. ეს ნიშნავს იმას, რომ წარმოებლები მათ მიერ წარმოქმნილ ნარჩენებს თავად მართავენ. საქართველოს ახალი რეგულაციებისთვის ემზადება. მანამდე კი სპეციალისტები და ხელისუფლების წარმომადგენლები მსჯელობენ, როგორი სახე უნდა ჰქონდეს რეგულაციებს, რა უნდა იყოს წარმოებლის ვალდებულება და რა სახელმწიფოსი. ყოველწლიურად საქართველოში დაახლოებით 900,000 ტონა მუნიციპალური ნარჩენი წარმოიქმნება ბოლო 67 წელიწადში.
კაცობრიობა მარცვეტიას ნაკლები 8 მილიარდ ტონაზე მეტი პლასტიკური მასალა შექმნა. მხოლოდ 2015 წლისთვის საუბარია 6 მილიარდ 300 მილიონი ტონა პლასტმასის გამოყენებაზე, მათგან ხელმეორე გამოყენებისთვის მხოლოდ 9% გადაამუშავეს, 12% კი დაწვეს. დარჩენილი ნაგავი კი ხმელეთისა და ოკეანის ზედაპირზე რჩება. გამოწვევები მძიმეა, გამოწვევები ბევრია. საქართველოს ფერხულში არის ამ ყველაფრისა. ამიტომაც ჩვენ ვთხოვეთ შესაბამის პირს, პასუხისმგებელ პირს და კომპეტენტურ პირს, რომ შემოგვიერთდეს დილიდან ეთერში და მე მადლობელი ვარ ალვერ ჩანგსელიანის, იგი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროსია. დილამშვიდობის ბატონო. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ერთის მხრივ ის ვალდებულება, რომელიც 2019 წლიდან გაჩნდება, არის საქართველოსთვისაც ვალდებულება ევროდირექტივების მიმართულებით. მეორეს მხრივ თავად ევროკავშირი არის დამხმარე იმისათვის, რომ საქართველოს პრობლემას, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას, გამკლავება მოახერხოს. რა იგეგმება? მოდით ჯერ ეს უთხრათ მაყურებელს სრულად და რას ნიშნავს კომპანიებისათვის ამ ვალდებულებების დაკისრება? დიახ. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ნარჩენების მართვა ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა არის მთელი მსოფლიოსათვის, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოსთვის, სადაც განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით ნაკლები შესაძლებლობები ამ თვალსაზრისით, თუმცა მიმდინარეობს რაღაც გარკვეული აქტივობები, რომელიც ხელს შეუწყობს ქვეყანაში ნარჩენების მართვის თანამედროვე სისტემის დანერგვას. და ეს საერთოდ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული მიმართულება გახლავთ. მე მინდა გითხრათ ისიც, რომ 2015 წლიდან ქვეყანაში მუშაობს ნარჩენის მართვის კანონი, ნარჩენის მართვის კოდექსის სახით, მანამდე ჩვენ ასეთი კანონი არ გქონია და ეს ამ კანონში გაწერილია ის ძირითადი ვალდებულები და ის ძირითადი მოთხოვნები, რაც ზოგადად ქვეყანაში ნარჩენის მართვას ეხება. და მათ შორის არის წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. კოდექსის თანახმად შემუშავებულია ეროვნული სტრატეგია, შემუშავებული არის ეროვნული სამოქმედო გეგმა, სტრატეგია 15 წლიან პერიოდზეა გათვლილი, ეს მოიცავს 2016-2030 წლებს და ამ სტრატეგიაში ჩადებულია ძირითადი პრიორიტეტები, ძირითადი მიდგომები, მიზნები, ამოცანები და ასე შემდეგ და ის ინდიკატორები, რომელიც დროის გარკვეულ მონაკვეთში ქვეყნის მიერ უნდა იქნეს მიღწეული. დიახ. და ასევე ეროვნული სამოქმედო გეგმის 5 წლიანი გეგმა არის. აი აქ არის ინტეგრირებული მიდგომები ნარჩენების მართვის თანამედროვე სისტემის შექმნის მიზნით. ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი ეს გახლავთ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება 90-იანი წლებიდან ევროპაში ძალიან ეფექტურად მუშაობს, აპრობირებულია, დანერგილია და ეს მოდელი არა მარტო ევროპაში, უკვე სხვა ქვეყნებშიც გამოიყენება. რა თქმა უნდა, საქართველოსაც თავის სტრატეგიაში და ეროვნულ სამოქმედო გეგმაში ჩადებული აქვს ამის დანერგვა და მისი ეფექტურად განხორციელება და აქედან გამომდინარე თავისთავად დაწყებულია უკვე მოსამზადებელი სამუშაოები, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ამის დაწყების ვადად განსაზღვრული არის 2019 წლის 1 დეკემბერი. რა თქმა უნდა, 2019 წლის 1 დეკემბერს პირველ წელსვე არ იქნება ის ინდიკატორები, რომელიც ვთქვათ 15 წლის განმავლობაში უნდა იქნეს მიღწეული, თუმცა 2020 წლისათვის გვაქვს ჩვენ პირველი ინდიკატორები მიახლოებით 20-40-40%-ის ფარგლებში. დიახ, რას ნიშნავს ახლა ეს წარმოების გაფართოებული ვალდებულება? თქვენ ხაზი გაუსვით და მე მინდა ისევ ჩაუბრუნავდე ამ საკითხს. ეს არის წარმოებლების, ამ შემთხვევაში წარმოებლში იგულისხმება იმპორტიორებიც, ვალდებულება პროდუქციის სასიცოცხლო ციკლის დასკვნით ეტაპზეც, ანუ მას შემდეგ, როცა მისგან წარმოიქმნება ნარჩენები. ანუ წარმოებლები ვალდებული არიან მათ მიერ წარმოებული პროდუქციიდან წარმოქმნილი ნარჩენები თვითონ შეაგროვონ და დაამუშავონ ეკოლოგიურად უსაფრთხო გზით. აი ეს არის მთავარი მოთხოვნა ამისი. თუმცა ამას მეორე მიმართულებაც აქვს, ეს უფრო პროდუქციის დიზაინს შეეხება და წარმოებლები ვალდებული არიან იზრუნონ ისეთ დიზაინზე,
რომელიც ნაკლებ ნარჩენებს წარმოქმნის, ან წარმოქმნილი ნარჩენები გადამუშავების, რეციკლირების თვალსაზრისით იქნება მისაღები და იოლი იქნება. იმიტომ რომ ბატონო გიორგი მხაზი გაუსვა იმას, რომ პლასტიკი, რომელიც აი ესეთი რაოდენობით გამოიყენება, სამწუხაროდ ძალიან მცირე რაოდენობით გადამუშავდება და აქედან გამომდინარე გადავსებულია ხმელეთი და ზღვა პლასტიკით და ოკეანეებში კუნძულებია წარმოქმნილი ასეთი ნარჩენები. შეხვედრა იყო რამდენიმე დღის წინ ამ თემაზე, მათ შორის ბიზნესთან, რომელსაც აცნობდნენ და ამ შეხვედრაზე ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციაც იყო წარმოდგენილი, რომლებიც გარკვეულწილად ჩართულები არიან მთელ ამ პროცესში. ბიზნესი რამდენად მზად არის, რა პროგრამები ხორციელდება იმისათვის, რომ ეს ყველაფერი რეალურად მოქმედებაში მოვიდეს და ქვეყანა გადაეწყოს ამ მიმართულებით, თორემ ერთია ფურცელზე რა დაიწერება და რა არის გასაკეთებელი, მაგრამ მეორე რა შეხვედრაც ჩვენი სამისლის ორგანიზებით განხორციელდა პროექტი, რომელიც ფარგლებშიც ეს ღონისძიებები ხორციელდება ევროკავშირის დახმარებით ხორციელდება და ჩვენ სამინისტროსთან თანამშრომლობით და ეს არის ზუსტად იმ გეგმის ნაწილი, რომელზეც მე გესაუბრეთ და ამას ექნება აქვს ეტაპები. ჩვენ დაწყებული გვაქვს უკვე მუშაობა ბიზნეს სექტორთან, სამიზნე ჯგუფებთან, იმ კომპანიებთან, ვისაც გავრცელდება მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. რა ფორმით არის ევროკავშირი ჩართული, რომელსაც და რომლის წევრ ქვეყნებსაც რეალურად უფრო მეტი გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით. თუმცა ერთიც არის, რომ საქართველოში არ არის იმოცულობის ნარჩენი, რომელიც თქვა გარკვეულ ქარხნებისათვის იქნებოდა საკმარისი, ისევე როგორც თქვა სხვა ქვეყნებში მუშაობენ. აი ამ ნაწილში ქართულ რეალობას როგორ ვერგებით და მათი რეკომენდაციები რა არის? აქ ჩართული არიან საერთაშორისო ექსპერტები, გაზიარებულია როგორც დასავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილება, შვედეთის, გერმანიის, ესპანეთის, ისე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილება, ჩეხეთის, ბულგარეთის, სლოვაკეთის და ასე შემდეგ. რეალურად, ფაქტიურად გაცნობილია და გაცნობიერებული აქვს ამ შემთხვევაში სამინისტროს ეს ვალდებულება ძალიან კარგად როგორ მუშაობს ევროპაში, ევროპის ქვეყნებში და შესაბამისად ცდილობს ახლა ეს მოდელი მოარგოს საქართველოს და საქართველოს რეალობას. კი ბატონო, დაუბრუნდეთ ახლა ნარჩენების რაოდენობას. რა თქმა უნდა, პირიქით ქვეყანა უნდა ცდილობდეს იმას, რომ მოახდინოს ნარჩენების პრევენცია, რაც შეიძლება ნაკლები ნარჩენები წარმოიქმნას. ეს იქნება ყველაზე საუკეთესო ვარიანტი ამის. მაგრამ ის რომ თქვა ნარჩენები ცოტა წარმოიქმნება და ვერ გადავამუშავებთ, ეს რა თქმა უნდა არ არის ასე, იმიტომ რომ თუ ნარჩენები რაც წარმოიქმნება და მისი გადამუშავება საბოლოო გადამუშავება აქ საქართველოში ვერ მოხერხდება, რა თქმა უნდა მოხდება მისი წინასწარი დამუშავება და მისი ექსპორტზე გატანა. თუმცა ყველანაირად ხელი უნდა შეეწყოს, რომ ქვეყანაში იყოს ნარჩენების რეციკლირების პროცესი. საერთოდ ნარჩენების მართვა მოიცავს ინტეგრირებულ მიდგომებს, სხვადასხვა მიდგომებს, ნარჩენების მართვის იერარქიის ყველაზე თავში დგას პრევენცია, შემდგომ მისი ხელმეორედ გამოყენება, რეციკლირება დავასრულებთ ინსტიტუტით, მისგან ენერგიის აღდგენა და საბოლოოდ განთავსება. რას აკეთებს წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება? რა უპირატესობები აქვს მას? წარმოებლის გაფართოებული ვალდებულებას ის უპირატესობა აქვს, რომ ხდება ნარჩენების სეპარირებული შეგროვება, ნარჩენების სასარგებლო მიზნებით გამოყენება, მისი რეციკლირება, მისი გადამუშავება, ნაგავ საყრელებზე ნაკლები ნარჩენების შეტანა და რაც მთავარია, მისი შეგროვება, მისი ტრანსპორტირება, დამუშავების ობიექტების შექმნა, რა თქმა უნდა, დამატებით ქვრის კიდევ სამუშაო ადგილებს. ანუ ძალიან ბევრი პლუსი აქვს ამ მიმართულებას, ეს გამოცდილია და მას სხვა ალტერნატივები არ გააჩნია. ეხლა მთავარია სწორად დაიგეგმოს და საქართველოში ეს პროცესი სწორად განვითარდეს. ამ გეგმაში ჩართული არის ევროკავშირი და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორც თქვენ ახსენეთ. მეორეს მხრივ, მე მაინტერესებს ბიზნესი რამდენად მზად არის და დაახლოებით რა ხარჯებზე არის საუბარი, რა მოცულობის ხარჯების ზრდაზე არის საუბარი ბიზნესისათვის, როცა ეს სტრუქტურა ამოქმედება. ამაზე თუ არის კონსულტაციები და ვინ არის კონსულტანტი? რა თქმა უნდა, ეკონომიკური მიმართულებითაც მიმდინარეობს კონსულტაციები. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ რაღაც უნდა გაკეთდეს და ეს არის რაღაცა, თქვათ, ამ შემთხვევაში კერძო სექტორის პასუხისგებლობა, თავისთავად ცხადია, აქ უნდა შეიქმნას რაღაც ეკონომიკური მექანიზმები, უნდა გაჩნდეს დაფინანსების წყარო, რომლის საშუალებითაც ეს ყველაფერი განხორციელდება. ეს მოდელი ისეთნაირად არის აწყობილი, რომ რეალურად პროდუქციის თვითღირებულებაში უნდა იყოს ნარჩენების მართვის ხარჯები. ასახული. რა თქმა უნდა, პროდუქციის
ავიღოთ ჩვენ ისე თქვათ ყველაზე მეტად გავრცელებული პეტის ბოთლები. თუ თქვათ ну ავიღოთ ნებისმიერი ბრენდი, ავიღოთ ბორჯომი, თუ ერთი ბოთლი ბორჯომი ღირს თქვათ 1 ლარი, ასეთ შემთხვევაში ის შეიძლება მოიმატოს მისმა ღირებულებამ 3 თეთრით, ან 2 თეთრით, უფრო პატარა ბოთლი შეიძლება 1 თეთრით. ეს საკმარის იქნება იმისათვის, რომ აი ამ ტიპის ნარჩენები შეგროვდეს და დამუშავდეს ეკოლოგიურად უსაფრთხო გზით. ასე იქნება სხვა დანარჩენ ნარჩენებზე. ანუ ყველა პროდუქციას ეს არ ეხება. კანონში არის პირდაპირ ჩამონათვალი და ეხება ეს იმ პროდუქციას, რომლისგანაც წარმოქმნილი ნარჩენების სპეციფიკური მიდგომები სჭირდება, ამიტომაც მას მოიხსენიებენ როგორც სპეციფიკურ ნარჩენებად. ეს არის შეფუძვის ნარჩენები, ეს არის ბატარეიკები, აკუმულატორები, ეს არის ელექტრო და ელექტრონული მოწყობილობები, ეს არის საბურავები და ეს არის ხმარებიდან ამოღებული მანქანები და გამონამუშევარი ზეთები. სახელმწიფო შეუძლია ამ სიას რომელიმე კიდე პროდუქცია და მისგან წარმოქმნილი ნარჩენი დაამატოს და შეიტანოს და მასეც გავრცელდეს. შეუძლია რომელიმე მოაკროს კიდე ამოიღოს, მაგრამ ეს ისეთი ნარჩენებია, რომლებიც ქმნიან სერიოზულ გარემოდაცვით პრობლემას. მათ შორის ავიღოთ თუნდაც ბატარეიკები, აკუმულატორები, ელექტრო და ელექტრონული ნარჩენები. შეიცავენ მძიმე ლითონებს, კადმიუმს, ტყვიას, ან სხვა ლითონებს, რაღაც გარკვეული კონცენტრაციით და ამიტომ არის ის სახიფათო და ამას სპეციფიკური მართვა სჭირდება, რომ იქიდან ამოღებული იქნეს ეს სახიფათო ნივთიერებები და ის რაც არის თქვათ ღირებული ნივთიერებები, მათ შორის თქვათ ელექტრო და ელექტრონული ნარჩენები შეიცავს ძვირფას ლითონებს, როგორც ვერცხლი, როგორც არის ოქრო, როგორც არის პლატინა და მას რაღაც გარკვეული ღირებულება გააჩნია, ხდება მისი ამოღება და რა თქმა უნდა მისი გამოყენება. რა ხდება ესეთ შემთხვევაში? ეს ორი კითხვა მაქვს. ევროკავშირის ჩართულობიდან გამომდინარე, თქვენ ჩამოთვალეთ რამდენიმე ქვეყანა, რომელთა მოდელის დამუშავება და ავადმყოფობა მიდის საქართველოსთან მიმართებაში. მათივე დახმარებით ცხადია, მათთან კომუნიკაციისას პირადად თქვენ სამინისტროს სხვა წარმომადგენლებს ბიზნეს საუკეთესო გამოცდილება ამ თემაზე და ყველაზე მიახლოებული საქართველოსთან მიმართებაში ბევრი დეტალის გათვალისწინებით არსებობს თუ არა ესეთი ქვეყანა და მეორე კითხვა რას თქვენ ახსენეთ. ბიზნესმა შეიტანა თვითღირებულებაში, მაგალითად ერთ კონკრეტულ თემაზე სამთეთრიანი, ვთქვათ, როგორც თქვენ თვითღირებული არ მოიკლო ნარჩენმა და ხშირად ყოფილა, როცა ბიზნესი რჩება ისე როგორც არის, რას მოქმედებს სახელმწიფო? დიახ. აი ამ პრინციპს, წარმოების გაფართოებული ვალდებულების პრინციპს გააჩნია სხვადასხვა მოდელები განხორციელებული. დიახ. ერთი მოდელი არის, როდესაც მეწარმეები და საერთოდ წარმოება ფინანსურად არის ვალდებული, ხდის რაღაც გარკვეულ შენატანს, რაღაც ფონდში და დანარჩენს აკეთებს სახელმწიფო და დანარჩენს ყველაფრის ორგანიზებას აკეთებს სახელმწიფო და განახორციელებს ის. მეორე ვარიანტი არის, როდესაც თვითონ წარმოებლებს ვალებად ორგანიზაციულად ეს განახორციელონ და როგორ ხდება ახლა დასავლეთის ქვეყნებში, თითქმის ყველა ქვეყანაში ეს იდენტურია, მცირე გამონაკლისების გარდა მეწარმეები, მსგავსი პროდუქციის მეწარმეები ერთიანდებიან გაერთიანებებში, ეს არის ოღონდ არამონგებიანი გაერთიანება, ჩვენ აიპებს რო ეძახიან, მიახლოებით აი ესეთი სახით და ქმნიან ეგრეთ წოდებულ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების განმახორციელებელ ორგანიზაციას, ეგრეთ წოდებულ PRO-ად არის ეს მონატული დასავლეთის ქვეყნებში და ის აკეთებს მენეჯმენტის გეგმას, ის უკეთებს ორგანიზაციას, შეგროვებას, გატანას, გადამუშავებას, ის უდებს ხელშეკრულებს, ერთი სიტყვით ის მწარმოებელი არის თავიდან ბოლომდე ამაზე პასუხისმგებელი. სახელმწიფო საქვს ამ შემთხვევაში მონიტორინგის ვალდებულება და აი ესეთი PRO-ების რეგისტრაციის ვალდებულება. PRO თავისი კონცეფცია, თავისი ვალდებულებების შესრულების გზა, მასალები ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა წარუდგინოს სამინისტროს, ის უნდა დარეგისტრირდეს და შესაბამისად აწარმოოს მონაცემთა ბაზა სახელმწიფო ხედველობაში მაქვს და ასევე განახორციელოს შემდგომ მონიტორინგი, რამდენად აასრულებს ის თქვათ სტრატეგიით ან ეროვნული სამოქმედო გეგმით გათვალისწინებულ ვალდებულებს. აი ეს მოდელებია და ეხლა ძალიან აქტიური დისკუსია და განხილვები მიმდინარეობს სახელმწიფო რომელს აირჩევს და რა გზით წავა. არის განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, არჩეული იქნება ის მოდელი, რომელიც მალე მოხდება არჩევა, ბატონო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ მიმდინარე წლის ბოლომდე ახლა ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს, კანონში ეს გაწერილია და კანონი აი ამ მეორე ვარიანტს ითვალისწინებს.
პირდაპირ წერია, რომ წარმოებელი არის ვალდებული და მათმე უნდა უზრუნველყო შეგროვება და დამუშავება და კანონიდან დეტალური ვალდებულებები უნდა გაიწეროს მთავრობის დადგენილებაში. აქედან გამომდინარე წლის ბოლომდე გვაქვს ჩვენ ვადა, დედლაინი და გვექნება შესაბამისი ნორმატიული აქტები მზად. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე პრინციპში გადაწყვეტილება მიღებული იქნება. და ალბათ ჩანგსელიანს მათ შემდეგ, რაც ეს გადაწყვეტილება უკვე საბოლოო ჯამში გაფორმდება, კიდევ ერთხელ ვიხილავთ, იმიტომ რომ თემა, რომელიც უკავშირდება ნარჩენების გადამუშავებას, ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მადლობა ბატონ ალბათ ჩანგსელიანს, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროს. სტუმარს გავაცილეთ, მცირედი სარეკლამო პაუზა და დაკრედიტების რეგულაციების გავლენა. შესაძლო გავლენა, ჯერ კიდევ 1 ნოემბრამდე დრო არის. ნახოთ რა იქნება. დღეს უკვე ბიზნესის ხმა. საქმიანი დილის სტუდიაში. დაგველოდეთ, სულ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დაახლოებით 3 კვირაში სესხებზე ხელმისაწვდომობა კიდევ გართულდება და ეს მათთვის, ვინც შემოსავლების დადასტურების და საშუალო ან საშუალოზე მაღალი ანაზღაურების დასაქმებულთა კატეგორიას წარმოადგენს. ამის მიზეზი ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციებია, რომელიც თითოეულ მოქალაქეს ხელფასის გათვალისწინებით სესხის მაქსიმალურ ლიმიტს უწესებს. რა გავლენას მოახდენს ბიზნესების ახალი რეგულაციები და როგორ აფასებენ თავად მოქალაქეები მათ სასარგებლოდ შექმნილ ცვლილებათა პაკეტს, როგორც ამაც თავად ეროვნული ბანკი განმარტავს. ნახოთ თათია ჩაფიჩეთის და გიორგი ჟივიცის სიუჟეტი, შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ დისკუსიას თემაზე. 1 ნოემბრიდან საქართველოში სასესხო ბაზარი მნიშვნელოვნად გარდაიქმნება. ამის მიზეზი ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული რეგულაციებია, რომლის მიხედვითაც თითოეულ მოქალაქეს ხელფასის გათვალისწინებით სესხის მაქსიმალური ლიმიტი უწესდება. მნიშვნელოვნად რთულდება იპოთეკური სესხის აღებაც, რაც სავარაუდოა, რომ უძრავ ქონებაზე მოთხოვნას შეამცირებს. პროექტის მიხედვით განსაზღვრულია 6 საშემოსავლო საფეხური, რომელიც არაჰეჯირებული მსესხებლების შემთხვევაში ასე გამოიყურება. თუ თქვენი ყოველთვიური შემოსავალი 1000 ლარია, სასესხო ტვირთის მაქსიმუმი 200 ლარი იქნება. 1000-დან 3000 ლარამდე 600, 3000-დან 5000 ლარამდე ასევე შემოსავლის 20%, ხოლო 5000-დან 7000 ლარამდე სასესხო ტვირთის მაქსიმუმი 25% იქნება. 7000-დან 10000 ლარამდე 30, ხოლო თვეში 10000 ლარზე მეტის შემთხვევაში ბანკი სესხსა და პირის შემოსავლის შორის ბალანსს თავისი შიდა პოლიტიკის მიხედვით დაადგენს. განსაზღვრული ლიმიტები შედარებით ლოიალურია იმ სესხებლებისთვის, რომლებსაც სესხიც და შემოსავალიც ერთსა და იმავე ვალუტაში აქვთ ნომინირებული. ტექნიკის მაღაზია
მაღაზია ალტა ოკეიში მიიჩნევენ, რომ ცვლილებები ბაზრის მნიშვნელოვნად შეცვლას გამოიწვევს. Რა თქმა უნდა, იქნება ბაზარზე ცვლილებები, განმადების პროცენტი მთლიან გაყიდვებში უკვე შემცირებულია და ველოდებით კიდევ უფრო მკვეთრ შემცირებას. ჩვენ მაინც მიგვაჩნია, რომ რეალურად ჩვენს პროდუქციაზე მოთხოვნის გადავადება მოხდება რაღაცა ვადით და იგივე მოთხოვნის ნიშნულს დაუბრუნდება, როდესაც ესე იგი ბაზარი და მომხმარებელი ქცევა შეიცვლის და ახალი რეგულაციის შესაბამისად დაგეგმავს, ვთქვათ, თავის ფინანსურ დანახარჯებს. პროექტის მიხედვით გინდება სესხის ხანგრძლივობის ჭერიც, რომელიც იპოთეკურის შემთხვევაში მაქსიმუმ 15 წელს მოიაზრებს. უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხის შემთხვევაში 10, ავტოსესხის 6, ხოლო სხვა ნებისმიერი ტიპის სესხის ხანგრძლივობის მაქსიმუმი 4 წლით განისაზღვრება. ინფოზე, როცა საქართველოში საშუალო ხელფასი 1000 ლარის ფარგლებში მერყეობს, რეგულაციები ნიშნავს, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ერთდროულად განმადებით რამდენიმე ნივთის შეძენას ვერ შეძლებს. მოსახლეობის ის ნაწილი კი, რომლის ყოველთვიური დადასტურებული შემოსავალი 5000 ლარზე ნაკლებია, ახალი სახლის შეძენისა და გარემონტების საშუალებასაც დაკარგავს. სამშენებლო კომპანია ბალავარში აცხადებენ, რომ რეგულაციები დაბალ და საშუალო სეგმენტზე გათვლილ სამშენებლო კომპანიებს უკიდურესად დააზარალებს, რაც თავისთავად ნეგატიურად აისახება ქვეყნის ეკონომიკის ზრდაზეც. ჩემი პროგნოზით სამშენებლო სექტორის ალბათ 60-70% რეალიზაცია მოიკლებს. იმიტომ რომ რეალურად ის ხალხი, რომელიც ემიგრაციაშია წასული, რომელიც ვერ ადასტურებს თავის შემოსავლებს, რომელსაც სხვა შემოსავლებია გადახელფასისა, ვერ ადასტურებს და ვერ იმაშობა, ყველა ეს ვარდება ფაქტიურად პოტენციური მყიდველების სიიდან. აქ ძალიან მძიმე შედეგი შეიძლება დადგეს. რეგულაციების კიდევ ერთი პრობლემური მხარე დაუდასტურებელი შემოსავლებია. იმ ადამიანებს, რომლებიც არც სამეწარმეო საქმიანობას არ ეწევიან და არც საშემოსავლო გადასახადს არ იხდიან, შემოსავლის ოფიციალური დადასტურება გაუჭირდებათ. შესაბამისად, იმ ფონზე, როცა ქვეყანაში თვითდასაქმებულთა რაოდენობა საკმაოდ მაღალია, მათ სესხზე წვდომა არათუ გაურთულდებათ, არამედ შეეზღუდებათ. კავკასიის ავტოიმპორტის დამფუძნებელი გიორგი სურგულაძე მიიჩნევს, რომ შეზღუდვები დადებით ეფექტს გრძელვადიან პერიოდში მოიტანს. ყველანაირი რეგულაცია ბიზნესში ამცინებს აქტივობას, სერვიაზი არ არის, თუმცა კონკრეტულად ამ რეგულაციებს მაგალითად ჩვენი კომპანია როგორც ასევე ემხრობა, იმიტომ რომ ზოგადად ეფექტური იქნება საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, იმ ბიზნესების ეს კომბინირებულია, ვთქვათ, იგივე იმ თემასთან დაკავშირებით, როცა იმ მეწარმეებისთვის გახადეს 1%-იანი ბონუსი 500,000 ლარამდე და მათ აქვს мотиваცია, რომ ასე ვთქვათ, თავის შემოსავლები გააცეცრონ და ამ გაცეცრებული შემოსავლებით უკვე შეძლონ მაგალითად იგივე კრედიტების აღება და ასე შემდეგ. ეს კომბინირებულად ალბათ საკმაოდ ეფექტური გამოვა შედარებით უფრო გრძელვადიან პერიოდში. ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციების მიზანი ეგრეთ წოდებული ჭარბვალიანობის შემცირებაა. ის ფაქტი, რომ მთლიან სასესხო პორტფელში ფიზიკური პირების რაოდენობა იზრდება, სების შეფასებით გაზრდილ რისკებზე მიანიშნებს. თუმცა მიუხედავად მოსახლეობაზე ზრუნვისა, ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების დიდი ნაწილი ცვლილებებს უარყოფითად აფასებს. მისაღები არა, იმიტომ რომ ცოტა სარგებლო და ხალხი ეს გაჭირებული ხალხია. მისაღები არ არის მეგობრებო. განვადებაზე საწყენია, იმიტომ უფრო ხელმისაწვდომი იყო რაღაც ნივთი შეძენა განვადებით და თუ ეხა შემეშალა ხელი არავის არ აწყობს. არა, რა თქმა უნდა. აქ სარგებლოთ განვადებებით. კი, რა თქმა უნდა, შესხებითაც. ფიქრობთ ეს კერძო მევახშეებს ხო შეუწყობს ნამგან? რა თქმა უნდა, შეუწყობს ხელს აუცილებლად მევახშეობას. ახალ რეგულაციებს ეწინააღმდეგებიან კომერციული ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. მათი ინიციატივით სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, რომლის მიზანი საფინანსო სექტორისა და რეგულატორის პოზიციების ერთმანეთთან დაახლოებაა. კონკრეტულად სექტორი რეგულაციების შერბილებას ითხოვს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს სები, ეს ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. BMG-ზე ყველას ხმა ისმის მომხრეებისაც და მოწინააღმდეგეებისაც, ამისთვისაც არის შექმნილი ეს პლატფორმა, რომ მაქსიმალური ინფორმირება გაუკეთოს ჩვენს მოსახლეობას, საქმიანებს, ვისაც საქმე აინტერესებს და ვინ ჩართული არის ეკონომიკურ პროცესებში. მაშასე გადავდივართ უკვე დისკუსიაზე. ბესო თავბერიძე, ბალავარის დირექტორი, კახა სეფაშვილი, i+-ის გენერალური მენეჯერი, დავით კიკვიძე, საბანკო პროდუქტების ექსპერტი, ბენკინგის ექსპერტი, მოდი მე ესე ვიტყოდი. და რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არის BMG-ს რეპორტიორი თელარა გელანტია, რომელიც დღენიადაგ ამ თემებზე მუშაობდა და აგრძელებს მუშაობას და ეჭვმა პირველი ნოემბრის შემდეგაც მოუწევს ამ თემით დაინტერესება. დილამშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. რა შეიძლება ვთქვა, თელარა, პირველი კითხვა შენ
ჩვენთან იმ ადამიანებთან მიმართებაში, მაგალითად, ერთ-ერთმა იმპორტიორმა, ავტოინდუსტრიის წარმომადგენელმა ბრძანა, რომ მისთვის ეს ყველაფერი მისაღებია კომპილაციაში, რადგან მთელ დიდ სურათს თუ უყურებთ, გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ყველაფერი საინტერესოა და კარგად მოჩანს, მე მექნება დადასტურებული შემოსავლიანი კლიენტურა, ამაში ერთვის ბანკი, შემოსავლების სამსახური, რისკი ნაკლებია. დღეს მათ რისკი ჰქონდათ, აძალებენ ვინმეს სესხის აღებას, ანუ მე მაინტერესებს საერთოდ პრინციპი მიდგომის, ვინმეს ამ ქვეყანაში აძალებს სესხის აღებას თუ რეალურად სხვა პრობლემასთან აქვს საქმე, რაც მე მიმაჩნია, რომ არის ფინანსური განათლება. ფინანსური განათლება და რა თქმა უნდა, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ეს არის ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა. ანუ არავის სესხის აღებას არ აძალებს, მაგრამ როდესაც ნაკლები ფული გვაქვს, ადამიანები ვწუნდებით და ხანდახან ვიღებთ ისეთ სასესხო ვალდებულებებს, რომელიც შეიძლება არ გვჭირდებოდეს, მაგრამ ვთქვათ, მოგწონდეს ახალი iPhone. ესე საუბრობს ხოლმე ხანდახან ეროვნული ბანკი, რაშიც არის ლოგიკაც. ეროვნული ბანკის არგუმენტები, რაც არის ყველამ ვიცით კარგად, რომ ისინი ცდილობენ პასუხისმგებლიანი, ასე ვთქვათ, დაკრედიტების პრინციპების შემოღებას, რისკებზე ეს ბოლო დღეები ვისმენთ და გუშინაც იგივე საბანკო ასოციაციის ორგანიზებით, როცა გაიმართა შეხვედრა ბიზნესის წარმომადგენლებთან, მათ შეხვედრა იყო დახურული, მაგრამ პრეზენტაციიდან და შემდეგ გაკეთებული კომენტარები და როგორც მივხვდით, ბანკების ასოციაციამ გარკვეული გათვლები წარუდგინა ბიზნეს და ჩვენთან ეთერშიც ისაუბრა ასოციაციის პრეზიდენტმა ცხომ, რომ დაახლოებით 40-50% კლიენტების, ვინც დღეს იღებს სესხებს, ვეღარ აიღებენ ახალ სესხებს, ან ვერ დაიმატებენ სესხებს და მათი მოლოდინით პირველი 12 თვის განმავლობაში მნიშვნელოვნად შემცირდება სამომხმარებლო სესხების აღება. ასეთი, ეს ვთქვათ, მოლოდინები არ აქვს ეროვნულ ბანკს და აი ამ პერიოდში 1 ნოემბრამდე რავადაც დარჩა, როგორც ხვდები, მიმდინარეობს გარკვეულწილად მოლოდინების, ასე ვთქვათ, დაახლოების პროცესი არის. ეროვნულს აქვს სხვა მოლოდინები და რა რიცხვებით, ვთქვათ, წამიკითხავს იგივე ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის შემდეგ გავრცელებულ განცხადებებში, ასევე ეროვნულ ბანკს თავის ანგარიშიც ჰქონდა, ანუ როდესაც მესმის ხოლმე, ვთქვათ, ობიექტურობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ეს ამბავი არ დაწყებულა გუშინ. ანუ დაახლოებით, ვთქვათ, 9 წელიწადზე მეტია ღიად გააკეთა ეს განცხადება ხომ ეროვნულ ბანკმა და რიცხვი რაც ვთქვათ, ბანკებს სხვა მოლოდინი აქვთ, ეროვნული გუშინაც ვკითხულობდი, ეროვნულ ბანკს აქვს მოლოდინი, რომ ფიზიკურ პირებზე სამომხმარებლო სესხების შეზღუდვამ შესაძლოა მოკლევადიან ეკონომიკურ ზრდაზე შემცირების მიმართულებით იქონიოს გავლენა. ოღონდ არაუმეტეს მთლიანი შიდა პროდუქტის 0.6%-ის. კერძო სექტორისგან გვესმის, რომ უფრო დიდ რიცხვებს ვასახელებთ, იგივე სიუჟეტშიც ჩანდა. ეს კითხვები იყო წარმოდგენილი ზაფხულშივე, როცა ცვლილებები დაანონს და მაშინ კითხვაზე პასუხი, რატომ ცვლის ეროვნული ბანკი ამ პრეტენზიების შემდეგ და ამ კომუნიკაციის შემდეგ იგივე იმ მაჩვენებლებს, რომელიც ამ რეგულაციებში თავიდან იყო ჩადებული, რატომ ზრდის მაშინ, რატომ გვაქვს ეს ინფორმაცია? ჯერ არ ვიცით ეს რეგულაციები, რომ შესაძლოა გაიზარდოს გარკვეული პროცენტული მაჩვენებლები ხელფასშესამართო სესხის გაცემაზე. გუშინაც თქვა, რაღაც ეროვნული ბანკის პოზიციებით გამოვდივარ, ისე გამოდის, მაგრამ რადგან აქ არ არიან, ანუ რა განცხადებებიც კეთდება ეროვნული ბანკის მხრიდან განმარტებები და გუშინ სების ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამაც თქვა, რომ პრინციპები არ შეიცვლება, მაგრამ ჩვენ ღია ვართ და ეს საკითხი არ არის დახურული. მე ვფიქრობ, რომ ერთი კარგი რაც არის, თუნდაც ივნისში რო საჯარო გახდა ეს დებულება, იყო ძალიან კარგი, იმიტომ რომ მსჯელობთ, არის კრიტიკა, დიალოგი და ეროვნული ბანკიც ალბათ ისმენს ფინანსური სექტორის და არა მარტო ფინანსური სექტორის, ვთქვათ, კომენტარებს ამ თემასთან დაკავშირებით. ან მეც მოლოდინი მაქვს და რა ინფორმაციაა დაკავშირებით, რომელიც ფინანსურ სექტორს ჰქონდა, იყო ისეთი მყარი, რომ ეროვნულ ბანკს გადახედავდა შესაძლოა და ამაში პრინციპი ცუდი არც არაფერი, ანუ ეს დებულება ძალაში არ იყო შეცვლილი, იყო სამუშაო პროექტი, თუ ეროვნული ბანკი გუშინ ინვესტორთა საბჭოს მდივანმაც თქვა, რომ ჩვენ, ვთქვათ, მოვისმინეთ ბანკების პრეტენზიები, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია და მათი გათვლები დარწმუნებული ვარ, რომ ეროვნულ ბანკსაც ექნება გათვლები და ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მთავარი არის რეგულირების გავლენის შესაძლებლობა, ვთქვათ, დავინახოთ ის რა გათვლები აქვს. სანამ ცალკეულ სექტორებზე გადავალთ, იმიტომ რომ აქ არის წარმოდგენილი რიტეილიც, სამშენებლო სექტორიც, მე მაინც მაინტერესებს კითხვა დავითთან. რეალურად რასთან გვაქვს დათო საქმე ამ შემთხვევაში თქვენი ექსპერტული შეფასება არის საინტერესო. ეს არის ცუდი კომუნიკაცია თუ ივნისის შემდგომ შეუთანხმებლობა როგორც პრინციპულ საკითხებზე, ასევე დეტალებზე.
თელაამ კარგად დაარქვა თავისი სახელი ყველაფერს. პირველი ეს არის რეალურად ეკონომიკური მდგომარეობა და ფინანსური განათლება. თუმცა მე კიდე ერთს დავამატებდი, მე რაღაც ჩემი სუბიექტური აზრით მეჩვენება რომ რაღაც ექსპერიმენტებს აქვს ეკონომიკაში ადგილი და მე მგონი ყველამ კარგად ვიცით რომ ეკონომიკაში ეკონომიკურ ცნობიერებაში ექსპერიმენტების კეთება მაინც და მაინც კარგ შედეგებამდე ვერ მივყავართ. თუმცა რაც შეეხება შენს კითხვას გიორგი, ალბათ აქ კომუნიკაციის პრობლემა ნაკლებად არის, იქიდან გამომდინარე რომ მე არ მახსენდება ისეთი მოვლენა, როცა თუნდაც ბიზნეს ან თუნდაც სხვა რაიმე არასამთავრობო სექტორს ეროვნულთან კომუნიკაციის პრობლემა ქონია და რაიმე ნებისმიერ დებულება ან ახალი ბრძანება, ახალი კანონპროექტი საჯაროდ არ განხილულ იყოს თავისთავად. აქედან გამომდინარე რომ ვფიქრობ, რომ ეს ახალი რეგულაციები მით უმეტეს ასეთი დაჩქარებული, ფორსირებულ რეჟიმში შემოღება და დაკანონება, ვფიქრობ, რომ საკმაოდ სარისკო ტენდენცია, გარდა ამისა. ხო, მაგრამ თვლი რომ უკვე ფორსირებული გამოდის თუ ამ ადამიანებმა ივნისის თვიდან მოყოლებული განათავსეს ეს ყველაფერი ვებგვერდზე, დაუგზავნეს შესაბამის სტრუქტურებს. უბრალოდ ხო არ არის იგივე, როგორც იმ მართვის მოწმობების და იმის შეცვლა რო იყო და ბოლო დღემდე რომ მიდის ყველაფერი და მე რიგები რო დგება და ტრემორი რო იწება. იმიტომ რომ რეალურად აქ საქმე გვაქვს საკმაოდ სერიოზულ, თავისთავად აქ საქმე გვაქვს საკმაოდ სერიოზულ გლობალურ მასშტაბურ სარეგულაციო პაკეტთან, რომელიც რეალურად ეკონომიკის ტრანსფორმაცია უნდა გამოიწვიოს საშუალო და გრძელვადიან პერიოდში, მეთანხმები ალბათ, ხო? შესაბამისად, ასეთი ტიპის რეგულაციების შემოღებას ივნისიდან ნოემბრამდე რამოდენიმე თვეში საჯარო განხილვა იქნება თუ დახურულ კარსი განხილვა იქნება, არ არის საკმარისი ჩემი აზრით. საერთო დოკუმენტი მარტიდანაც ცნობილი იყო, ანუ რაღაც გიორგის პათოსაც რო გამოვეხმაურო, ალბათ ადამიანები რაღაც ბოლო დღემდე მიყვავს ხოლმე იგივე ჩვენი პრეტენზიების. იცი რა, რთული სათქმელია, ვერ ვიტყოდი ასე რომ ბოლო დღემდე მიყვავს, შეიძლება აქ ჩვენი მხრიდანაც არის ანუ საზოგადოების სექტორის ასე ვთქვათ ინერტულობაშიც გამოიხატება რაღაც პრობლემები, თუმცა მაინც ნებისმიერ შემთხვევაში მინდა ვთქვა ერთი ცალსახად ერთი საკითხს მინდა ხაზი გაუსვა, რომ პირველი ნაწილი, რაც იანვრიდან მოყოლებული ზაფხულამდე და უკვე ეროვნულმა ბანკმა დააკანონა და პლუს მეორე ნაწილი ახალი კანონპროექტის, რომელიც ეხლა 1 ნოემბერს უნდა მიიღოს ეროვნულმა, ხო? აი ამ ორ ამხელა, ასე ვთქვათ, სარეგულაციო პაკეტს შორის ძალიან მოკლე მონაკვეთი, რომლის ფარგლებშიც პირველის შედეგები ჯერ კარგად არ აქვს ცნობილი და დავამატოთ ის, რომ წლის ბოლომდე კიდევ უფრო უარესი, ასე ვთქვათ, უფრო ძლიერი, უფრო მკაცრი რეგულაციების, ძიმე რეგულაციების შემოღებას აპირებს ეროვნული, ვფიქრობ, რომ არასწორია ნებისმიერ შემთხვევაში. შედეგებზე მინდა კითხო, ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჭარბვალიანობის პრობლემის აღმოფხვრა არის თავარი, რის გამოც ამ ცვლილებებზე ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ასე აქტიურად მუშაობს. მართალია შინახსენების გარკვეული ექსპერიმენტია და შესაძლოა მაგალითები შეუძლებელი იყოს დღეს საუბარი, მაგრამ რადგან შედეგებზე ვსაუბრობთ, ეს არის თუ არა მარტივად პრობლემის აღმოფხვრის, ვთქვათ, მცდელობა, ან რამდენად არის პრობლემის აღმოფხვრის მცდელობა? ჯერ დავიწყებ იმით, რომ მე მახსოვს ერთხელ წინა გადაცემაში თორსა ვიყავ თქვენთან მოწვეული, მაშინაც ჭარბვალიანობაზე ვსაუბრობთ და მაშინაც აღნიშნე, რომ სამწუხაროდ ჩემთვის ჯერჯერობით გაურკვეველია, რას ნიშნავს ჭარბვალიანობა ჩვენს ქვეყანაში და მოდი ამაზე ბევრი რო არ ვისაუბროთ. თუმცა რაც შეეხება შედეგებს ნებისმიერ შემთხვევაში ჩემთვის ამოუცნობია, რატო ცდილობს საქართველოს ეროვნული ბანკი, ვთქვათ, მარტო ერთი მიმართულება რო ავიღოთ იპოთეკური დაკრედიტების მიმართულების დაკნინებას, ხო? პროდუქტი, რომელზეც სესხი ამ შემთხვევაში, რომელზეც ყველაზე დიდი მოთხოვნა აქვს ქვეყანაში და ამ მოთხოვნას ჩვენ ვერანაირად ვერ გავექცევით და თუ არ დავაკმაყოფილეთ მიზან მიმართულად, პირიქით პრობლემა შემიქმნის, რატო ცდილობს ეროვნული ბანკი, ვთქვათ, ავიღოთ იპოთეკური სესხების, ასე ვთქვათ, შევიწროებას. მაშინ, როდესაც ყველა სხვა განვითარებულ ქვეყანაში მარტო მაგალითად ამერიკა რო ავიღოთ, რომელიც ჩვენთვის ალბათ მთელი მსოფლიოსთვის არის წამყვანი ეკონომიკა და ესე ვთქვათ მისი მიმართულებები რაღაც ეტაპზე ჩვენთვის უნდა იყოს სამაგალითო. ამერიკის შეერთებულ შტატებში იპოთეკური დაკრედიტების პროგრამა იმდენად მოქნილია, რომ მორგებულია თითქმის ყველა სოციალურ ფენაზე. ანუ ნებისმიერი ტიპის შემოსავალს, ნებისმიერი ტიპის შემოსავლის მქონე ადამიანს ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს შესაძლებლობა გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძინოს იპოთეკური სესხით შეიძინოს ბინა. ჩვენთან ეს ხდება პირიქით. კარგი, სანამ იპოთეკურ ნაწილზე გადავალთ, იმიტომ რომ ბესო თავბერიძე ბალავარის სამეშვეური იყო უკვე სიუჟეტის რესპონდენტი თათიასი. კახას მინდა ვკითხო, კახა სეფაშვილი i+-ის გენერალური მენეჯერია. პირველი
რეგულაციების შემდგომ თლიანად რამდენად ადაპტირდა უკვე ბაზარი, იმიტომ რომ მე რამდენიმე რესპონდენტს აქ მოусმინე, მათ შორის საბანკო ასოციაციის ახალ ხელმძღვანელსაც, რომელიც ჩივიან, უწყიან შემდეგს, რომ ჯერ კიდევ ჩვენ რეალურად ბაზარზე არ ადაპტირებულა ის ცვლილებები, რაზეც მაისში, ხო და თო მაისში იქნა მიღებული და ეხლა უკვე მოდის მეორე ტალღა. ერთის და მეორე შეფასებაც კახა თქვენი მხრიდან. თქვენ ხშირად ხართ ხოლმე ინსპირაცია, როგორც წეღან სანამ ეთერში შევიდოდით, ანუ გულისხმობ iPhone-ი არის ხოლმე ხშირად ინსპირაცია ცდუნებისა, რომ ემან ხელი არ გაგუცეს და ახალი iPhone-ი არ ვიყიდოთ. კი, ანუ პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ მართლა ის სებიდან დაწყებული რიგით მომხმარებლებიც და გამრავლებით დამთავრებული, როცა საბანკო რეგულაციებზე მიდის ხოლმე საუბარი, ყველას პირველ რიგში ახსენდება ხოლმე iPhone-ი, მედიითაც ბევრი ვნახე, რომ აი მე iPhone-ს როგორ გავიყიდით და მეც მირეკავენ ხოლმე. ამ კუთხით ან პირველი შოკი ბაზარზე, გულისხმობ ბიზნეს და ბანკის სექტორში იყო აი მაისისთვის რეგულაციები, როცა იყო, იმიტომ რომ მაისის თვეში ჩვენც და ზოგადად ბიზნეს სექტორში გაყიდვები შემცირდა, იმიტომ რომ შოკი იყო იმ კუთხით, რომ აი ამ რეგულაციების შემდგომ თითქოს საბანკო სექტორს და ბიზნესის მომზადებელი შეხვდა, არ ვიყავით ბოლომდე ინფორმირებული, ანუ როგორ უნდა წავსულიყავით, არც მომხმარებლებს არ ჰქონდათ უკვე მოსულ მომხმარებლებსაც არ ჰქონდათ ინფორმაცია. ანუ ამ წლის მაისამდე პერიოდი რო ჩვენ გაყიდვებზე დაახლოებით 55% საერთო გაყიდვების მოდიოდა განმადებებზე, მაისში იყო გაყიდვების შემცირება ამ შოკის გამო, თუმცა უკვე ივნის, ივლისი, აგვისტო 55%-იანი განმადების წილი შემცირდა 35%-მდე ჩვენი გაყიდვებიდან, მაგრამ ჩემი აზრით ახლა მაინც საშუალო და მაღალ შემოსავლიანი სეგმენტი ყავს ძირითადად, გაყიდვები არ შემცირებულა აი ამ ჯამურად და პირიქთან წნევის ჭრიში 10%-იანი ზრდაც ჰქონდა. ამ კონკრეტულად ახალ რეგულაციას რაც შეეხება ცოტა ესე ბიზნესისთვის რთული არის განსაზღვროს რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამ 20%-იანმა ბარიერმა. ერთი მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ოკეი მიზანი გასაგებია, რომ ჭარბვალიანობა არ ქვეყანაში და ალბათ long term-ში ძალიან სერიოზული პრობლემა არის და ამაზე უნდა ვიზრუნოთ, თუმცა ის რომ აი მოსახლეობას რაც ფულის ხელმისაწვდომობა შეუზღუდოთ, არ მგონია სწორი მიდგომა. გამომდინარე იქიდან, რომ თუ ფული არ იქნება ადამიანს, მარტო iPhone-ს კი არა, ზოგადად ვერც განვითარდება, ანუ ფული თუ არ აქვს ადამიანს, როგორ უნდა განვითარდეს, ხო? და შესაბამისად ჩემი აზრით უკეთესი იქნებოდა იმ კუთხით ემუშავა ეროვნულ ბანკს, აი მაგალითად კვარტალურ მოგებებს რო უყურებთ ხოლმე ბანკში, საკმაოდ დიდი მოგებები აქვს ხოლმე, ეს გამოწვეულია იმით ჩემი აზრით დიდი წილი, რომ საკმაოდ მაღალი საპროცენტო განაკვეთი აქვს საკრედიტო პროდუქტებზე, სამხარებო შესაძლებლობებს თუ იპოთეკურ შესაძლებლობებს და ამ კუთხით მუშაობა უფრო სასარგებლო იქნებოდა, ეს ჩემი აზრი არის, ვიდრე მაგალითად აი ბაზარზე ფული რო შეეზღუდათ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ გარკვეულწილად იქამდეც ხომ მივდივართ, იმიტომ რომ როცა ესეთი შეზღუდვები დაწესდება და პასუხისმგებლიანი დაკრედიტება, ალბათ დამეთანხმებით, ბანკებიც ასეთ რისკიან პროდუქტებს აღარ გასცემდნენ, რისკიან, ანუ თავს შეიკავებენ, ახლა როცა იციან რომ უკვე ჭერი 50%-მდე არის, თქვა წლიური ეფექტური განაკვეთი. მოხდება თავისთავად, თუმცა ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ეს მოგებაზეც ბანკების არ აისახება, ანუ ყველაზე რისკიანი კლიენტურა გამოირიცხება და დავრჩებით პასუხისმგებლიანი. მაგრამ ის შემთხვევაში დარჩენილი პროდუქტი, რომელიც იქნება ასე თუ ისე თავსებადი, თქვა ნებისმიერ კლიენტის პროფილიდან გამომდინარე, უკვე ის პროდუქტიც რაღაც ეტაპზე გაძვირებული იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, რომ ბანკებს რაღაც ეტაპზე მოუწევთ შემცირებული დაკრედიტების, ასე თქვა, ანაზღაურებას სხვა გზებით, რომ მათი, ასე თქვა, მომგებიანობის მაჩვენებელი იყოს რაღაც ეტაპზე სტაბილური მანძილი. ამიტომ ერთი მხრივ შეიძლება რომ გახდეს ეს ბიზნეს ცეცხლები, აი იგივე ბოლო სტატისტიკით ბანკებს აქვთ გაცემული ქვეყანაში 24 მილიარდის ცეცხლი და აქედან 13 მილიარდი არის ფიზიკურ პირებზე, ანუ ჩვენს თანამოქალაქეებს. ანუ რიტეილზე არის ძალიან დიდი მაჩვენებელი მოდის, რაც ცალკე კიდე პრობლემაა, რომელსაც ეროვნული ბანკი საერთოდ რატომღაც ყურადღებას არ ამახვილებს, იმიტომ რომ მთელი საკრედიტო პორტფელის დაახლოებით 60-70% მოდის საცალო ცეცხლებზე. ანუ რეალურად საბანკო სექტორს ორიენტირი მიმართულება არ აქვს ბიზნეს დაკრედიტებაზე, რაც შესაძლოა ეს შეზღუდვა თქვათ იყოს ერთგვარი ბანკებიც დააფიქროს და იმისკენ რომ ბიზნეს მიმართულებით წავიდნენ, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, თუმცა ძალიან პატარა იმედი მაქვს სიმართლე გითხრათ მაგისი. ჩვენ მინდა რომ ერთ სექტორს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დინამიურია და მზარდია, ეს არის დეველოპმენტი, ეს არის სამშენებლო მიმართულება, ცოტა მეტი დრო დავუთმოთ. ბესო თავბერიძე, რომელიც ბალავარის დირექტორია, ის იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. ძალიან მოკლე კითხვა მაქვს, ვიდრე რეკლამაზე გავალ და შემდეგ უკვე მასთან ერთად დავიწყებთ. თქვენ ერთ-ერთი იყავით, თუ ერთადერთი არა, რომელმაც ამ სექტორიდან გამომდინარე იქიდან მას შემდეგ რაც შეიტყვეთ დეტალები, ხმა აიმაღლეთ და პირდაპირ თქვით, რომ ეს საკმაოდ სერიოზულად დაარტყავს თქვენს გაყიდვებს. ის რაც არ მოიკითხეთ.
რა არის აუცილებლად შესაძლებელი გადასავადებელი დამატებითი სამსჯელო? ბანკების და იპოთეკების შეზღუდვა 70% ჩვენი რეალიზაციის არის ეს ხა წარმოვიდგინეთ თქვენ რომ 70% როდესაც სესხზე ხარ დამოკიდებული შენი პროდუქციის რეალიზაციაზე დეველოპმენტი ბინების ყიდვა ცოტა დამეთანხმებით სხვა პასუხისგებლობა აქვს როგორც თქვენ აღნიშნეთ რა ამიტომ ადამიანი რომ მოდის ბინის საყიდლად ის უკვე სხვა პასუხისგებლობით მოდის ანუ სხვანაირად აქვს გააზრებული და სხვანაირად მე უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან რა თუ ან სტატისტიკა თუ ამოიღეთ ან თუ რაღაცა მსჯელობა იყო იმის შესახებ აი ეს თქვენი რეგულაცია როგორ იმოქმედებს სამშენებლო სექტორზე იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი დღეს ქვეყანაში ერთ-ერთი მამოძრავებელი თემა არის და მამოძრავებელი ძალა ძიმე მრეწველობა რო ჩვენ არა გვაქვს და იმას რა ქვია რაღაცებს რო ჩარხებს და იმებს რო არ უშევთ 70% მე მგონი დასაქმებული მოსახლეობის დაწყებული ყოველდღიური მუშიდან დამთავრებული ინჟინრამდე და გაყიდვების მენეჯერამდე და არქიტექტორებამდე და იმამდე აი ამ სექტორშია დასაქმებული. თქვენ წარმოვიდგინეთ ცოტა ოდნავ მოკლებაც კი რამხელა სოციალური პრობლემის წინაშე დადგება, ანუ ბესოთაუბერიძის კითხვაზე პასუხი სულ რამდენიმე წუთში იქნება. ეხლა მოკლე რეკლამა არის, ეს არის ვალდებულება ჩვენი. ერთი სული მაქვს ეს არჩევნები როდის დამთავრდება, რომ თავისუფლად მართო უკვე სატელევიზიო ეთერი. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. და შემდეგი 10 წუთის განმავლობაში ვიდრე ლიკა ქარდავას რუბრიკაზე გავალთ, საუბრობთ საბანკო რეგულაციების მორიგ ნორმატივზე, მის პროექტზე, რომელიც ჯერ კიდევ ივნისიდან იყო ბიზნესისთვის ხელმისაწვდომი, თუმცა ვიდრე 1 ნოემბერი დადგა, დაახლოებით ქარფეშუაში არ არის საპრეზიდენტო არჩევნები, 3 კვირით ადრე საკმაოდ ნებათაღელვის საგანი გახდა. ჩვენთან ერთად კვლავ ბესიქთაუბერიძეა, კახასეფაშვილი და დავით კიკვაძე, მადლობა კიდევ ერთხელ ბატონებო. ბესო, რეალურად ხომ არ ყოფილა თქვენი კომუნიკაცია თქვენს კოლეგებთან, მე არ ვსაუბრობ ბალავარის პარტნიორებს, მე ვსაუბრობ მათ შორის სხვა დეველოპერებს, არიან საქმის კურსში და დამოკიდებულება მათი რა არის? თქვენი სეგმენტი არის ტიპიურად განსხვავებული, რასაც ბალავარი აკეთებს, ეს არის პერიფერიაზე ყოფილი მშენებელი, რომელიც არ არის არც პრემიუმ სეგმენტი, არც საშუალო სეგმენტი, კიდევ უფრო დაბალზე არის მან საუბარი. რა დამოკიდებულება აქვს სხვა კომპანიებს თუ ყოფილა ეს კომუნიკაცია? რა თქმა უნდა ყოფილა და ყველას ნეგატიური დამოკიდებულება აქვს. ახლა როგორ უნდა იყოს კარგი დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ ფაქტიურად გიწყვეტავენ რეალიზაციის წყაროს. იმიტომ და უმეტესობა მათთაგანის მსგავსად ბალავარისა ბესო და თქვენ მსგავსად მიმულები არიან 60-70% სეგმენტით საბანკოს ესხება. რა თქმა უნდა, დღეს იმ ფენაზე, რა ფენაზე ჩვენ მუშაობთ სოციალურ ფენაზე. ანუ არავის არ აღჭერხა ერთბაშად იმის თანხა რომ მოვიდეს და ბინა იყიდოს. თითქმის 70% ესე დანარჩენი კი და ემიგრანტები. აი ემიგრანტების პრობლემა ძალიან რთულად დგას რა ამ შემთხვევაში რა. იმიტომ რომ ხა მე როგორც ვიცი ანუ ემიგრანტებიც ვერც სადასტურებენ თავიანთ შემოსავლებს თუ არის მაგასთან კი ბატონო მე არ ვიცოდი მაგრამ დიახ და ანუ ალბათ თქვენთვისაც საინტერესო ეს ინფორმაცია რომ ემიგრანტებს ფულად იგზავნილები რომელსაც ემიგრანტები აგზავნიან ჩაეთვლებათ შემოსავლებად ბოლო 6 თვეს ბანკი ნახავს ბუნებრივი ამონაწერს, გაიყოფა 6 და საშუალო შემოსავალი იქნება ის. ამიტომ თუ ამ სეგმენტზე ხართ ალბათ ამ სეგმენტზე ერთ-ერთი სერიოზული ის არის ეს სეგმენტიც რა. ანუ ფულად იგზავნილები ითვლება შემოსავლებად. ძალიან კარგი. კახა, შეიძლება ითქვას თუ არა რომ ადაპტაცია ერთის მხრივ არ დამთავრებულა მაისის, სადაც უკვე ვისაუბრეთ. და ეს მეორე ტალღაც თქვენ პრინციპში გიჭირთ პროგნოზის გაკეთება და რაღაცა მოგიწევთ რაღაც copy paste-ით გადმოტანა მაისის გავლენისა, ანუ შეიძლება ჯამში ამან არ მოიკლოს თქვენი პროდუქტის გამო ის iPhone-ია, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება მიმდინარეში შეგიმცირდეთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიზღუდება წუდავმა. ფინანსურ რესურსზე. კი, მაგაში მართავი ხარ, რომ თავიდან ამ მაისის რეგულაციას გვაქვს ხომ კომუნიკაცია იყო შედარებით რთული, იმიტომ რომ ვერც ზუსტად საბანკო სექტორმა იცოდა არც
ჩვენ მიწოდით ბიზნესებმა ზუსტად რა იქნებოდა და არც მომხმარებელმა ბუნებრივია, იმიტომ რომ მიმართვიანობა მაისში კი არ დაიკლო, პირიქით იზრდებოდა, ან ბანკთან მიმართვიანობა უბრალოდ აღარ მტკიცდებოდა 50%-ზე მეტი. ამ ახალ რეგულაციას რაც შეეხება ეროვნულ ბანკს თქვა რომ ღიარიან კომუნიკაციისთვის შედარებით უფრო მედიაშიც ეს რეგულაცია უფრო ჩანს და ტოპ სიახლეები არის და ალბათ მომხმარებელს უფრო გაიგებს. ჩვენ რაც შეგვიძლია გულისხმობ იმ სეგმენტზე რომელიც კი შემცირდა 90%-მდე, მაგრამ მაინც მიმართავს ბანკს ჩვენს მაღაზიებში, რაღაცა ვცდილობთ რაღაც ალტერნატივები შევთავაზოთ. გულისხმობ ბანკებთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია და რაღაც ფასდაკლები იქნება იქ დაგროვებითი ქულებით, პროდუქციის ყიდვა, თუ დამატებითი წახალისება, ვინც აი ამ დაგროვებითი ქულებთან რაღაც კონკრეტულად ბარათი ტყიდულობს, რომ წავახალისოთ ეს მომხმარებლები, კიდევ უფრო დაბალ ფასად შეიცნო და ასე ქეშებზეც აქციები, რომ ქეშებზეც უფრო დაბალი ფასია. კაფასთან და დავითთანაც და იდეაში თელარასთანაც. ლაპო შენ სახელითაც დავსვა ეს კითხვა? კარგი. მადლობა ნებართვისთვის. რაშია გამოსავალი? სწრაფი გამოსავალი არის თუ არა იმაში, რომ 1 ნოემბერს ასამოქმედებელი დებულება გამოსავალი მან და არ არსებობს. არა, არსებობს დავით და გეტყვი პირდაპირ, რომ გამომდინარე იმ პათოსიდან, რაც გუშინ მომდინარეობდა ეროვნული ბანკის წარმავალი ვიცე-პრეზიდენტისგან, იმიტომ რომ ისევ მურთაზ კიკორია საუბრობდა ეროვნული ბანკის სახელით და მისი მოსმენა ჩემთვის პირადად ყოველთვის საინტერესო და სასიამოვნოა, ის ამბობს, პრინციპი არ შეიცვლება. გადახედვა ვადების არ მოხდება. არის თუ არა გამოსავალი იმაში, რომ მოხდეს ამის გადავადება დროში, რადგან ბიზნესის უმრავლესობა იძახის, ან თუნდაც კი დეტალები, რომ ისინი არ იყვნენ მზად, არ იცოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ გეუბნები, ეს ყველაფერი ივნისიდან, ხო? ივნისიდან მოყოლებული საჯაროა. რაში ხედავ გამოსავალს? გავიგე, რომ სწრაფი არ არისო. სწრაფად ვერ გავდიდრდები, გავიგე. რა თქმა უნდა, თუ ამ ალტერნატივას წინაშე ვდგევართ, ან თუცა და უარესის წინაშე თუ ვდგევართ, ასე დავარქვევდი, მაშინ ამ შემთხვევაში პირველ რიგში კოეფიციენტების გადახედვა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს სურათი ჩვენ რეალურად პრობლემას ვერ მოგვიხსნის და ჭარბვალიანობას, რასაც ვიძახით, კი არ დაგვიცავს, არამედ პირიქით რაღაცა ეკონომიკურ პრობლემებს შეგვიქმნის და თავისთავად გადავადებაშიც ალბათ რაღაცა რეზონი არსებობს და ბიზნესიც რაღაც ეტაპზე კარგად უნდა მოახდინოს ადაპტირება ამ ახალ რეგულაციებთან მიმართებაში, ახალი გზები გამონახოს, როგორ მოახერხოს თუნდაც ბატონმა ბესომ საკუთარი, ასე ვთქვათ, ბიზნესის წინ გაწევა. მადლობა დავით. შეიძლება დათვასთან მექნებოდა დათვა. როგორ ფიქრობ შენ ის რომ და ეს არის ოფიციალური მონაცემები, რაც ეროვნულ ბანკმა გამოაქვეყნა შემოსავლების სამსახურზე დაყრდნობით. დღეს ქვეყანაში 9 მილიონ ადამიანს აქვს სასესხო დავალიანება. ესენი არიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციები გამოიკვლეს და ეროვნული კომერციული ბანკები. 9 მილიონ ადამიანს აქვს სასესხო დავალიანება და ეს არიან ის ადამიანები, რომელსაც არ უფიქსირდებათ არანაირი შემოსავალი. ამ ადამიანების 45%-ს აქვს სესხზე ვადა გადაცილება. ამ ადამიანების დიდი ნაწილი არიან ახალგაზრდები და ნიშნავს ეს იმას, რომ ისინი თქვათ აქტიურ ეკონომიკურ ცხოვრებაში ვერ იგმებიან. არის თუ არა ეს გამოწვევა და რამდენად არის ეროვნული ბანკის ფუნქცია, რომ ამას უყურებდეს? ანუ ეროვნული ბანკი შეიძლება მთავრობა უფრო ამბობს, რომ ქვეყანა ჭარბვალიანობაშია და ვიხრჩობი და ასე შემდეგ, მაგრამ სები საუბრობს რისკებზე. და სწორედ აი ამ რისკები რო არ იქცეს პრობლემად, ამით თქვათ ამართლებს ამ იმას. ანუ არის ეს პრობლემა, რომ 9 მილიონ ადამიანს აქვს სესხი, ისე რომ არ უფიქსირდებოდა შემოსავალი. რა თქმა უნდა, პრობლემა არის, მაგრამ ამ პრობლემების პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი საბრძოლო წესი ის არის განათლება. იმის მაგალითად, რომ ჩვენ რაღაცა შევზღუდოთ, მოდი ჩვენ გვასწავლე რა, როგორ მოვიქცეთ და იქიდან დავიწყოთ. რა ვიცი, მე მგონი, რომ მე კი არ უნდა ვეძებო გამოსავალი. ეროვნულმა ბანკმა უნდა ეძებოს გამოსავალი. ეროვნულმა ბანკმა უნდა მე გადასახადებს ვიქთი. მე სამუშაო ადგილებს ვქმნი. და რაღაცა ეკონომიკაში წინ დგავ ნაბიჯებს. ეროვნულმა ბანკმა უნდა ეძებოს ის გამოსავალი, რომ იპოთეკები რო გააჩეროს, ფაქტიურად აჩერებს ამ სექტორს. რეალურად ვიძახ, იპოთეკების გაჩერება გამოიწვევს ამ სექტორის ძალიან დამუხრუჭებას. ან ხომ არ მოგიწევთ მარჟის შემცირება მოგების და როცა მოთხოვნა შეგიმცირდებათ, იმიტომ რომ ამაზეც არის საუბარი. არის გარეუბანში თქვენ ალბათ მე ისეთი შტაბ-წერილება მრჩება, რომ საერთოდ არ მოგიკითხიათ ან რა მარჟაზე მუშაობს გარეუბანი სიტყვაზე, ჩემი კვადრატული რა ღირს, ანუ ხო, კი ბატონო.
ხო და მაშინ გასაგებია გასაგებია კახა გისმენ როგორ მუშაობს iPhone-ზე როგორ გიკითხები მეღიმება ხოლმე მაგრამ გულში ანუ ჩემი აზრით მიზანი კარგი არის რაღაც დიადი ნათელი არავის არ უხარია რომ იყოს ჭარბვალიანი თუმცა დაწყებული აი რო ვიძახით ხომ რომ აი ფინანსური განათლება გვაკლია და განათლება გვჭირდება დამთავრებულია ჯანდაცვით ყველაფერი ეზღვის ფული და ან ფულის გარშე არც განათლება მოდის არც ჯანდაცვა და მე მგონი მაინც გამოსავალი არის უფრო მეტი ეკონომიკური ზრდა და ეს ფული ანუ სებმა კი არ უნდა მოაკლოს ხალხს და ანუ ეკონომიკიდან არ უნდა ამოიღოს ალბათ დატოვოს ხელმისაწვდომობა და ალბათ უფრო უნდა იმუშაოს იმ კუთხით რომ საპროცენტო განაკეთების შესაძლოა შემცირდეს რომ უფრო მეტ ადამიანს ჰქონდეს მეგობრებო მადლობელი ვარ მობრძანებისთვის გავაგრძელებთ არ თემას თქვენ გააგრძელებთ BMG-ის ყურებას ცქერას მოსმენას წაკითხვას ჩვენ კიდე არ მოგაკლებთ ინფორმაციებს მით უმეტეს კავშირზე ვართ მუდმივად ეროვნულ ბანკთან და ხო iPhone-ით ბესო თავბერიძეს მადლობა ბალავარის დირექტორი კახა სეფაშვილი i+-ის გენერალური მენეჯერი დავით კიკვაძე საბანკოს ექსპერტი მადლობა მეგობრებო მობრძანებისთვის თელარას არ დაემშვიდობოთ იმიტომ რომ მალე აუცილებლად ჩაგერთვებათ და საქმის კურსში ჩაგაყენებთ მიმდინარე ამბების არ ჩვენ გემშვიდობებით რადგან წინ ძალიან საინტერესო ამბები გველის ლიკა ქარდავას რუბრიკა ამოიქოქება სულ რამდენიმე წუთში საკმაოდ საინტერესო ასევე რეკლამის შემდეგ და აი კვადრატის გენერალური დირექტორის მოადგილე შონა დარჩაშვილი იქნება მისი სტუმარი